საღამომშვიდობისა. მოძრაობა სოციალური დემოკრატიისთვის იწყებს გადაცემების ახალ ციკლს, რომლის ფარგლებშიც ყოველი თვის პირველ ხუთშაბათს ჩვენი მოძრაობა გავა პირდაპირ ეთერში და შეაჯამებს, გაანალიზებს გასული თვის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებს ქვეყანაში და არა მხოლოდ საქართველოში. დღეს არის ამ ფორმატის პირველი გადაცემა, რომელშიც ვისაუბრებთ ნიკა წიქარიძესთან, ლევან ლორთქიფანიძესთან, მედიატურა შულთან და სოფო ვერძეულთან ერთად. წინა თვის და ძალიან მძიმე თვის მოვლენებზე, რომელიც რა თქმა უნდა არის გაგრძელება იმ პოლიტიკის და იმ ტალღის, რომელიც ბოლო 1 წელია მინიმუმ და კიდევ უფრო მეტი ჩვენს ქვეყანაში ქართული ოცნების მხრიდან მიმდინარეობს, რომელიც საფრთხეს უქმნის არა მარტო ზოგადად რაღაც დემოკრატიულ პროცესს, არამედ უკვე საფრთხეს უქმნის ზოგადად ადამიანების და საზოგადოებრივი ჯგუფების გადარჩენას, არსებობას, ამ ქვეყანაში დარჩენას და ცხოვრების გაგრძელებას, ხო? ბევრი ინიციატივა, რომელიც ბოლო გასული თვის განმავლობაში მოვისმინეთ, იქნება ეს განათლების სფეროს რეფორმასთან დაკავშირებული, საუნივერსიტეტო სივრცეებთან დაკავშირებული, პოლიტიკური პარტიების დაფინანსებასთან და ორგანიზებასთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, საერთო ჯამში ყველაფერი ემსახურება იმ მიზანს, რომ ის რაც ვერ მიაღწია ქართულმა ოცნებამ რეპრესიის წინა ტალღებით, რომ პრაქტიკულად გაეტეხა საზოგადოების აქტიური ჯგუფი, პროტესტში ჩართული ჯგუფი, ის ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, ან საწინააღმდეგო მოსაზრებები აქვს ძალაუფლებაში მყოფი ადამიანებისგან განსხვავებით, ეს ადამიანები გაეჩუმებინა, გაეყვანა ქვეყნიდან და დაეცალა პრაქტიკულად სიცოცხლისგან ის საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური პროცესი, რომელიც ქვეყანაში მიდის მძიმედ, მაგრამ მაინც მიდის. 3 წლიანი იერიშების მიუხედავად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართულ ოცნებას პრაქტიკულად ბოლო 2-3 წელია სხვა არაფერი უკეთებია, თუ არა ამ საზოგადოებრივ და ორგანიზებულ ჯგუფებზე შეტევა. და აი ამ კონცენტრირებული შეტევის მიუხედავად აგრძელებენ ადამიანები მოქმედებას, ორგანიზებას, მობილიზებას, პროტესტის გამოხატვას, მიუხედავად არაერთი სამართლებრივი, პოლიტიკური, ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლისა და საფრთხისა, რომლის წინაშეც ადამიანები არიან და ჩვენც მათ შორის, როგორც მოძრაობა და ჩვენი მოძრაობის ინდივიდუალური წევრები, ათეულობით ჩვენი წევრი არის ადმინისტრაციული წესით დაჯარიმებული, რამდენიმე ადამიანი არის სისხლის სამართლის პროცესებში ჩართული, ჩვენი ანგარიშები არის მონიტორინგის ქვეშ და ასე შემდეგ. ხო, ყველა ეს რეპრესიული კანონი პირდაპირ აისახება ჩვენს მომავალზე, ჩვენ საქმიანობაზე, მაგრამ დღეს ვართ აქ იმიტომ, რომ ვიმსჯელოთ არა მარტო იმაზე, რაში აღმოჩნდით ბოლო 1 თვის განმავლობაში, ვილაპარაკოთ იმაზეც, რა გზები შეიძლება არსებობდეს საქმიანობის გასაგრძელებლად. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულად წარმოგვიდგენია ყველას მომავალი და ალბათ 4-ვეს შეიძლება საერთოდ სხვადასხვანაირი ხედვა გქონდეს დღეს აქ ჩვენ მომავალზე, ერთ რამეზე ვთანხმდებით და ჩვენი მოძრაობა ამაში არის ერთსულოვანი, რომ საზოგადოების ორგანიზების, ძალისხმევის გაერთიანების, ჩვენი საერთო ბრძოლის და შრომის გარეშე შეუძლებელია დავამარცხოთ ის ავტორიტარიზმის ტალღა, რომელმაც გადაუარა უკვე ქართული ოცნების სახელით ამ ქვეყანას და ამიტომ შეიძლება ფორმებში, გზებში განსხვავებული წარმოდგენები გქონდეს, მაგრამ ერთიანობა, საერთო ძალისხმევა ალბათ ის არის, რაზეც დგას ეს მოძრაობა და ჩვენი ეს კოლექტიური ერთობა არის ძალიან დიდი იმედი ბევრი ადამიანისთვის, მოძრაობის შიგნითაც და გარეთაც. ალბათ სანამ ხო აი მომავალზე ვილაპარაკებთ, მანამდე პოლიტიკურ შედეგებზე უნდა ვისაუბროთ და განზრახვაზე, ხო, რა განზრახვა აქვს ქართულ ოცნებას, რომელმაც ახალი რეპრესიების ტალღა დააინიცირა და რას ნიშნავს ეს? ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ჯერ კიდევ არ არის მშვიდად, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ადამიანი ციხეშია, ამდენი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან და ასე შემდეგ. ლევან, შენ თუ გექნება სურვილი, რომ დავიწყოთ პირველი ალბათ ამაზე ლაპარაკით, აი ეს ბოლო ინიციატივა, რომელიც პრაქტიკულად საარსებო საშუალებას უსწრებს ყველა დამოუკიდებელ ჯგუფს, რომელიც არ ზის არც ერთი ბიზნესის ჯიბეში, ხო, არც ერთი ოლიგარქის ჯიბეში, რომელიც დამოუკიდებელი რესურსებით პატიოსნად და კეთილსინდისიერად ემსახურება თავის საქმეს, ხო, ზუსტად აი ამ ჯგუფს ურტყამს ქართული ოცნება და ეს ინიციატივა, რომელიც რესურსების შეზღუდვას ისახავს მიზნად, ერთის მხრივ გრანტების შესახებ კანონში და ნუ მეორეს მხრივ მე ვილაპარაკებთ ცალკე ასევე პოლიტიკური პარტიების ნაწილში
რა განზრახვა აქვს ოცნებას ახალი პოლიტიკური ჯგუფების მიმართ. ჯერ ალბათ ამაზე ვილაპარაკოთ ჩვენ საზოგადოების სტრუქტურის გათვალისწინებით, რას ნიშნავს აი ეს რესურსების ამ დოზით კონტროლი და გადაკეტვა პრინციპში, ხო, ყველა საზოგადოებრივი ჯგუფისთვის. დიდი მადლობა, ძალიან კარგი შესავალი იყო და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც ჩვენ ყველას გვაწუხებს და ტვირთად გვაწევს. და აი დეტალებში რო არ წავიდეთ და რაღაც კანონის პუნქტებს რო არ მივყვეთ, ამისთვის შესაბამისი სპეციალისტები არსებობენ. აი ზოგადად რო შევაფასოთ სიტუაცია, ჩვენ საქმე გვაქვს მცდელობასთან, რომ მთლიანად თავიდან ბოლომდე გააქრონ ერთი კონკრეტული სოციალური ჯგუფი ამ საზოგადოებაში. ხო, თქვათ იყო ადრე აფრიკული ისინი, რა ქვია, დიქტატურები, რომელთაც უნდათ, რომ ინდოელები აღარ ყოფილიყვნენ თავიანთ ქვეყანაში და ყველაფერს აკეთებდნენ ეკონომიკურადაც, თქვათ, მაღაზიების გახსნას უკრძალავდნენ, უწესებდნენ ზედმეტ გადასახადს, უწესებდნენ დამატებით რეგულაციებს, რომ ის ინდოელები ამდღარიყვნენ და ამ აფრიკული ქვეყნებიდან წასულიყვნენ და როგორც სოციალური ჯგუფი, სოციალური ქსოვილის ნაწილი გამქრალიყვნენ. აი დღესაც ქართული ოცნების ამოცანა ეს არის, რომ ადამიანები, რომელთაც ის უშუალოდ ვერ აკონტროლებს, ადამიანები, რომელთაც აქვთ და შესაძლებლობა და გამოცდილება, რომ ქართული ოცნებისგან დამოუკიდებლად იარსებონ, აი ეს ადამიანების ჯგუფი ბოლომდე უნდა მოისპოს და განადგურდეს. არ აქვს მნიშვნელობა, იმ ჯგუფში შეიძლება იყვნენ ვიღაცები, ვისაც უფრო მეტად ენდობიან ან ნაკლებად ენდობიან, ვიღაცას მოღალატეს ეძახიან, ვიღაცა შეიძლება მოღალატედ არ მიაჩნიათ მთლად, მაგრამ ყველა უნდა განადგურდეს როგორც სოციალური ჯგუფი. აღარ უნდა არსებობდეს. ეს არის დღეს განზრახვა, ხო, ქართული ოცნების და ვხედავთ, რომ ცდილობენ, რომ მთლიანად გადაკეტონ დაფინანსება ამ სოციალური ჯგუფისთვის. და რაღაც სოციალურ ჯგუფზე ვამბობ, ჩვენთვის რა, ჩვენაირი ადამიანებისთვის. მთლიანად უნდა გადაიკეთოს ყველანაირი შემოსავლის წყარო. მე ვფიქრობ, რომ აი ფიგურალურად რო ვთქვათ, აი ყელში დანასხვის ვამენ. რომ მოვკვდეთ და არაფერი აღარ დაგვრჩეთ. თან არ დაგავიწყდეთ, რომ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც შემოსავლის წყარო ბევრი არ არის. ამათ გონიათ, რომ უხარია ყველა NGO-ს და ყველა საზოგადოებრივ ჯგუფს, რომ უცხოეთიდან აქვს დაფინანსება. და თითქოს ჩვენ არ გვირჩევნია, რომ აქ რამე ინდუსტრია არსებობდეს, რამე წარმოება არსებობდეს, ეს წარმოება სახელმწიფოებრივად ფიქრობდეს და ეს წარმოება აფინანსებდეს საზოგადოებრივ ცხოვრებას და კამპანიებს, ხო? ფონდი, საგანმანათლებლო. არ არის ეს ქვეყანა, მკვდარია, ღარიბია, არ მუშაობს ეკონომიკა, ხო? არ არის სხვა წყარო. გარდა იმისა, რომ რაღაც მოიპოვო საერთაშორისო დაფინანსება და ის საერთაშორისო დაფინანსება მე გადმოთარგმნო აქაურ სიკეთეს. და იმას ბოლომდე გიღობავენ. თან ვინ არის დღეს ქართულ ეკონომიკაში დომინანტი? რატო ადგება, თქვათ, პირობითად ვამბობ ამ გვარებს, თქვათ, ბატონი ბეჟუაშვილი. და რატო დააფინანსებს სოციალისტურ ან დემოკრატიული ღირებულებების მქონე ჯგუფს? ანუ ანო ჭყარტიშვილი რატო დააფინანსებს? ან ბიძინა ივანიშვილი რატო დააფინანსებს? ანუ თვითონ არიან ისინი. და ანუ წარმოიდგინეთ, რას გვეუბნებიან, რომ ჩვენ დაფინანსებას გიზღუდავთ, არ მიიღოთ გარედან ეს დაფინანსება და მოდით ჩვენთან სათხოვნელად ამ დაფინანსებით და ჩვენ უარს გეტყვით. აი ეს არის მათი ლოგიკა. არც იმათგან უნდა მიიღო დაფინანსება, არც თვითონ არ მოგცემენ, ქვეყანაში ეკონომიკური სიტუაცია მკვდარია და არანაირი საქმე არ უნდა გააკეთო და უნდა გაჩერდე, ხო? თან ამას აკეთებენ საშინელი რეგულაციებით. ყველაფერს გიკონტროლებენ, ყველაფერს გიკრძალავენ. კარგი, აქ ვერ იღებ დაფინანსებას, რომ გადარჩე, შეიძლება დასაქმდეს საერთაშორისო ორგანიზაციაში, თქვათ თვითონ სათაო ოფისში. ამის უფლებაც არ აქვს. ხო? ან თუ გაქვს ამისი უფლება, აქ შიგნით ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე ხმა არ უნდა ამოიღო. მოკლედ, რო აღარ გამიგრძელდეს საუბარი, რისი თქმა მინდა, რომ ისინი მარტო დაფინანსებას კი არ გვართმევენ საბოლოოდ. და საშუალებას, რომ რაღაცა ადამიანებს ხელფასი გადაუხადოთ, დავასაქმოთ. ხო, ჩვენ ხო ის კატეგორია არა ვარ სახში რომ გვაქვს ფული და სასახლეებს ვაშენებთ. ვასაქმებდით ადამიანებს წლების განმავლობაში. ხო, მარტო ამას კი არ გვიზღუდავენ. თან გვიზღუდავენ პირად უფლებებს და თავისუფლებებს.
გვეუბნებიან ხმას ამოიღებ, აზრი გექნება რამე საკითხთან დაკავშირებით, რომელიმე სოციალურ აქტივობაში მიიღებ მონაწილეობას, აი ეგრევე გამოგაცხადებ აგენტად, შეგზღუდავ და სახელმწიფო მარწუხებში მოგაქცე. და აღარ ვამბობ იმაზე, რომ პოლიტიკურ აქტიურობასაც გიზღუდავენ, ხო, შეიძლება დაგახჩეს, წაგართვეს დაფინანსება, წაგართვეს თავისუფლება, ყველაფერი და გინდა რომ პოლიტიკურ ბრძოლაში შეხვიდე. აი ამაზეც გეუბნებია, რომ უნდა გაიარო 6 წლიანი თუ 8 წლიანი გასაწმენდელი და რომ გაიწმინდები და სულიერ სისპეტაკის კატეგორიებს რომ მიაღწევ, აი მე შემოგიშვებ პოლიტიკაში. მოკლედ დანას გვისვამენ ყელში და კლავენ როგორც ერთ ჯგუფს ამ საზოგადოებისა და გვეუბნებიან რომ არიარსებოთ, გაიქეცით ამ ქვეყნიდან, წადით და ეს ქვეყანა მარტო ჩვენია. ნათელია მე მგონი რომ საბოლოო ჯამში ამ ეხლა ქართული ოცნების მთავარი მიზანი არის ხალხის ქვეყნიდან გადინება, იმიტომ რომ ხედავენ რომ ფიზიკურ რეპრესიას მოყვება პასუხი საზოგადოების მხრიდან, ხო? ნახეს რაც ხდებოდა წინა წელს დეკემბერში ამ ძალადობის სისასტიკის ფონზე, ხალხი გამოდიოდა და სოლიდარობას გამოხატავდა, ხო? ამიტომ მათი აზრით ჭკვიანური გზა მოიფიქრეს, რომ ფიზიკური ძალადობის ნაცვლად, აი ეკონომიკური რეპრესიის და ფინანსური რეპრესიის გზით გაიძულონ, რომ გახვიდე ქვეყნიდან, სისხლისგან დაცალონ ქვეყანა. ეს არის, ანუ რეალურად ჩვენ ვლაპარაკობთ საზოგადოების ერთ ნაწილზე, რომელიც აქტიური, სამოქალაქო, პოლიტიკური, საზოგადოებრივი თვალსაზრისით იყო აქტიური, აცოცხლებდა ეკონომიკის სხვა დარგებს, ასაქმებდა სხვა ადამიანებს, იხდიდა გადასახადებს და აი საზოგადოების ეს სეგმენტი და ეკონომიკის სეგმენტის პრინციპში ამდე 10 წლეულებია, ხო, რაღაცა ეკონომიკის მყარ ნაწილად ჩამოყალიბდა ის საქმე, რასაც უამრავი ადამიანი ამ ქვეყანაში ეწეოდა. ამ ხალხისგან უნდა დაიცალოს ქვეყანა, რასაც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში პოლიტიკური მიზნები აქვს და ჩვენ დღეს ამ გადაცემას შემთხვევით არ დავარქვით ერთი ქვეყანა, ერთი პარტია. ყველაფერი, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, ეწერება ზუსტად აი ამ კონცეფციაში, ხო, რომელიც ვიღაცამ გამოიყენა საჯარო სივრცეში, ერთი ქვეყანა, ერთი პარტია, გამოხმაურება იყო აი ამ ინიციატივის, ხო, ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი. ის განცხადება იყო ყურადსაღები, რომ თითქოს ჩვენ სიმდიდრეს როგორ ესე ვერჩით და ვუტევთ და სიმდიდრე ხელშეუხებელი არ უნდა ილაპარაკო, კითხვა არ უნდა დასვა, იმიტომ რომ ახლა ვინც გამდიდრდა რაგვარებით ჩამოთვალა ლევანმა, ყველა იმსახურებდა თავისი ნიჭით, პატიოსნებით, ღირსებით მოპოვებული ფული და ფინანსებია და ძალაუფლება და ხო, მათ თითქოს ეს ეკუთვნით და ჩვენ გვეკუთვნის ხო, რაშიც დევნა, შევიწროვება, ქვეყნის დატოვება და ასე შემდეგ, ხო? აი ამ რაღაცა ერთი ქვეყანა, ერთი პარტიის ლოგიკა რომ გავაგრძელოთ და ალბათ ზუსტად ამას ებმის ეს პოლიტიკური პარტიების ნაწილში ცვლილებებიც რაც დაინიცირეს, რომლის მიხედვითაც ვისაც ნამუშევარი აქვს პირდაპირ თქვა საზოგადოებრივ ორგანიზაციაში, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციის დაფინანსების ერთადერთი წყარო 10 წლეულებია არის საერთაშორისო დონაცია, ხო? იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არ არსებობდა და არ არსებობს სხვა ტიპის დაფინანსება, რომელსაც საზოგადოებრივი ორგანიზაციები მიიღებდნენ და ვისაც ასეთი საერთაშორისო დონაცია ჰქონდა მიღებული და ხელფას იღებდა საერთაშორისო დაფინანსებული პროექტებიდან, ამ ხალხს 8 წლით ეკრძალება პოლიტიკური პარტიის წევრობა. მოძრაობის წევრობაც, იმიტომ რომ პირდაპირ წერენ, რომ ნებისმიერი გაერთიანება, ან თუნდაც ინდივიდი, რომელსაც რაღაცა პოლიტიკური შინაარსის განცხადება ან ქმედება ექნება, ჩაითვლება, მოექცევა ზუსტად იგივე რეგულაციაში, რაშიც ექცევა პოლიტიკური პარტია, ხო? და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ამ მსგავსი ტიპის ორგანიზაციიდან ხელფასი აქვს მიღებული, 8 წლით ეზღუდება პოლიტიკური პარტიის წევრობა, რაც ფაქტობრივად არის ჩვენი რაღაცა სამოქალაქო სიკვდილი, ხო, იმ ადამიანების, რომლებიც ამ სფეროში მუშაობდით და ამის მიზანი ზუსტად არის აი ამის მიღწევა, რომ საქართველოში იყოს ერთადერთი პარტია, ერთადერთ პარტიას და მასთან დაკავშირებულ ჯგუფებს ჰქონდეთ პოლიტიკური ძალაუფლებაც, ფინანსური ძალაუფლებაც, რესურსებზე წვდომაც, ქვეყნის განკარგვის, ყველაფრის განკარგვის საშუალებაც, მათ შორის აკადემიური სივრცის განკარგვის საშუალებაც, აზრის გაკონტროლების საშუალებაც
და აი ამ აზრის გაკონტროლების ნაწილია ისიც, რომ თურმე არალეგიტიმურის ხსენება, რეჟიმის ხსენება, არაღიარება ვინმეს ძალაუფლების გახდება სისხლის სამართლის წესით დასჯადი და ვეღარ ვიტყვით, რომ მაგალითად, რა ვიცი, არ ვაღიარებ არჩევნების სამართლიანობას, ან ვიღაცის ლეგიტიმურობას, ან კითხვები მაქვს ძალაუფლების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, ხო? ესეც რა თქმა უნდა, აი ამ აზრის კონტროლის თავარი მექანიზმი უნდა გახდეს ეს სასჯელის შიში. მედია, ჩვენ როცა ამაზე ვლაპარაკობდით აი პოლიტიკური პარტიების ნაწილზე და შეზღუდვაზე, შენ გქონდა ზუსტად აი ამ მოქალაქეობის გაქრობის არგუმენტი, ხო? თითქოს აი როგორ გრძნობთ თავს ჩვენ, რომლებსაც გვეუბნებიან, რომ მეორე ხარისხოვანი მოქალაქე ხარ. არ შეგიძლია შენი ქვეყნის პოლიტიკაში მონაწილეობის მიღება. არ შეგიძლია პოლიტიკური ალტერნატივა შექმნა. მაშინ როცა ოცნება წლების წინ გვეუბნებოდა, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციებიდან რატო გვიტევთ? გადმოდით პოლიტიკაში და აქ შემოდით კონკურენციაში. და თუ კი ვინმე მოინდომებს დღეს გადავიდეს პოლიტიკურ ასპარეზზე, ყოველს ეტყვიან, რომ არა, ვერ გადმოხვალ, იმიტომ რომ განსაწმენდელი უნდა გაიარო 8 წლიანი, იმიტომ რომ არ ხარ ღირსეული მოქალაქე და ხარ მეორე ხარისხოვანი. შენ გქონდა ამაზე, რასაც მე ვიზიარებ, აი ეს მოქალაქეობის სიკვდილის არგუმენტი და აი მოქალაქეობის დაკარგვის არგუმენტი და ერთი ხა უცებ რაც გამახსენდა ლევანი რომ ამბობდა დაფინანსებაზე ხო რომ თხოვოთ დაფინანსება უარს გვეტყვიანო და ჩვენ გვახსოვს ახლა პერიოდი იდეაში როდესაც ივანიშვილი აფინანსებდა უამრავ ადამიანს ხო კულტურის სფეროში თუ განათლების სფეროში თუ სწორად მახსოვს მაგრამ თავის თანასოფლელებს ასევე მაგრამ მე ძალიან ცალსახად გამოჩნდა რომ როგორც კი ამ ადამიანს პოლიტიკაში მოსვლა მოუნდა აღმოჩნდა რომ ეს ადამიანები მისთვის იყო აი ეს ლოიალობა ანუ იყიდა ეს ადამიანები და პარტიის წევრობას, ну ეს სამოქალაქო სივრცე ხო ყოველთვის ეს იყო საქართველოში, რომ ეს იყო ის სივრცე, სადაც სხვადასხვა ჯგუფებს შეეძლოთ ერთმანეთთან აზრის გაცვლა, გამოსვლა. ყველაზე დემოკრატიული სივრცე სინამდვილეში იყო ეს სამოქალაქო სივრცე მართლაც რა. ამიტომ აქ იბადებოდა ხოლმე ეს პოლიტიკური დისკუსიები, აქ იბადებოდა სხვადასხვა იდეები, და მე წლების განმავლობაში იდეაში კი ჩვენ ნამდვილად გვქონდა ესეთი გამოცდილება, რომ სამოქალაქო საზოგადოებები და შემდეგ პოლიტიკაში მიდიოდა ხოლმე ხალხი. ესე იყო ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში და ასე იყო ქართული ოცნების შემთხვევაში. როდესაც ქართული ოცნება შედგა რაღაცნაირი ტიპის ერთობად, მისი ძირითადი ბირთვი დასაწყისიდანვე სამოქალაქო საზოგადოებიდან მოდიოდა და ეს ჩვენს ქვეყანაში, ისეთი ტიპის ქვეყანაში, რომელსაც მუდმივად აკლდა ეკონომიკური სიმყარე, ну, ეს იყო მოცემულობა, ხო? მაგრამ დღეს როგორც ჩანს, მათთვის საფრთხეა ის ადამიანები, რომლებიც ორი ტიპის ადამიანებია მათთვის საფრთხე, რომლებიც თავისუფლად აზროვნებენ და მათზე დამოკიდებულები არ არიან და ის ადამიანები, რომლებიც ორგანიზებულები არიან და შეკავშირებულები არიან ერთმანეთთან. ამიტომ ეს ორი ტიპის ჯგუფი თუ ორი ტიპის ეს ადამიანები ისინი უნდა გააქრონ. და ტოტალიტარიზმი ნამდვილად და ეს ხო ახალი არა ისეთ არაფერს არ ვამბობ, შესწავლილია ფაშიზმის დროსაც, შესწავლილია კომუნიზმის დროსაც, ყვავის იქ, სადაც ადამიანები არიან იზოლირებული ერთმანეთისგან. იქ, სადაც ისინი ვერ ორგანიზდებიან, ხო? იმიტომ რომ კოლექტიური მოქმედება არ აძლევს აი ტოტალიტარულ ავტორიტარიზმ მმართველობას გაქანების საშუალებას, ხო? და აი ამ კანონებით სწორედ ახლა როგორც ჩანს ეს რაღაცა აი ამის განსაკუთრებით საქართველოში ეს კოლექტიური მოქმედება და კოლექტიური ერთმანეთის თანაგრძნობა არის ძალიან ღრმად გადგმული აქვს ფესვები ამას ხო ეს ჩვენი 90-იანი წლების გამოცდილებაც როგორ გადავრჩით ერთმანეთის დახმარებით გადავრჩით მე ყოველს გვახსოვს 90-იანების სადარბაზოებში ცეცხლის დანთება და სამეზობლო სადილების კეთება გვახსოვს ეს ხო და ისტორია ამას დაარტყავს ახლა რომ ჩვენ ერთმანეთისგან ვიყოთ გაუცხოებულები შეგვეშინდეს აი ის უცხოეთის აგენტი ხო არ არის ეს რაღაცა ვიღაცისგან ფულს ხო არ იღებს ამას ის ხო არ ჩაურიცხეს და ჩვენ შორისაც დათესონ აი შიში და ერთმანეთისადმი უნდობლობა და ეს იქნება საუკეთესო ნიადაგი თავიანთი კონტროლის ხაი ორგანიზებაზე ლაპარაკობდა მედია და ნიკას ქონდა
როცა ასევე დებატები ქონდა ამ თემაზე, ნიკა როგორც პროფკავშირული საქმიანობის წარმომადგენელი, შეიძლება ცოტა განსხვავებულად ხედავდეს ორგანიზების ხარისხს, ხო, ჩვენ საზოგადოებაში. ერთის მხრივ ჩვენ გადავრჩით ერთმანეთის ესეთი სოლიდარობით, სამეზობლოების, სანათესაოების, კოლექტივების, მაგრამ აი პოლიტიკური ორგანიზების ხარისხი ჩვენი საზოგადოების არ აღმოჩნდა ისეთი, რაც აი ამ ავტორიტარიზმის შეკავებას მოახერხებდა, ხო? ამის ყველაზე ნათელი მაგალითი არის ერთის მხრივ მიმდინარე პროტესტები, ეხა აზოტის რაც არის ხო პროტესტი გაფიცვის ფორმა არა აქვს, მაგრამ აზოტში მიმდინარე პროტესტი, ასევე ჭიათურაში რამდენი ხანია პროტესტი მიდის და ვხედავთ, რომ მიუხედავად აი ამ ძალიან მძიმე სოციალური, ეკონომიკური გარემოს დაცვითი თუ შრომითი პირობების კუთხით არსებული მდგომარეობისა, მაინც რაღაც ესეთი მასშტაბური ორგანიზება, თუნდაც პროფკავშირული იქნება, სხვა ტიპის იქნება, ვერ ხერხდება და ალბათ ჩვენი საზოგადოების სტრუქტურის და ალბათ ჩვენი დემოკრატიის ყველაზე დიდი გამოწვევა ზუსტად ის არის, რომ ინსტიტუციური გაძლიერების მთელი რესურსი წავიდა და როგორც ჩანს გაიფლანგა და დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაიფლანგა ინსტიტუციურ რეფორმებზე, მაშინ როდესაც დემოკრატიული ორგანიზება დაგვრჩა ყველას გვერდზე. და აი ამ დემოკრატიული ორგანიზების კუთხით სტუდენტურ, პროფკავშირულ, სხვა ტიპის მოძრაობებს უნდა ქონოდა ალბათ წამყვანი მნიშვნელობა და ეს სისუსტე რაში ჩანს დღეს და რას აკლებს ამ პროტესტს, ამ პოლიტიკურ წინააღმდეგობას, მაგაზე შეგვიძლია ალბათ ვილაპარაკოთ, ხო? მე მგონია, რომ მაინც აი სითვალთმაქცეშია აი დიქტატორის ყველაფერი რა. ანუ რეალურად ჩვენ ვითხოვთ რაღაც ფორმალური დემოკრატია მივიღეთ რაღაც პერიოდი, მე ნელ-ნელა ავტოკრატიაში გადავედი და ბოლოს ეხა ჩვენ თუ შევხედავთ აი ამ თლიან ნაბიჯებს, რაც გადაიდგა 2020 წლის შემდეგ დღემდე, ჩვენ გვაქვს დიქტატურა რა. ანუ რეალურად სახელმწიფო გადატრიალება მოაწყო ერთმა ადამიანმა, რომლის ხელითაც მოქმედებენ დანარჩენმა. ეს ერთი პარტია არა, ერთი ადამიანი, ერთი ქვეყანა, ერთი ადამიანი. თორე ის პარტია რეალურად პარტია არ არის, ისინი არიან ხელის ბიჭები და ამიტომაც აი შე როგორც თქვი პოლიტიკაში მოდიან ისინი ჩვენ დავაგვიანეთ და ჩვენმა პატიოსნებმა დაგვაგვიანებინა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა რომ ჯერ რაღაც გაგვიკეთებინა და მე მომხდარიყავით პოლიტიკაში, ხო? ნორმალური ადამიანი ესეა, მაგრამ აი ეს ქართული ოცნების ანუ ბიძინა ივანიშვილის ხელის ბიჭები და გოგოები და ასე შემდეგ მოხვდნენ აქ არაფერი არ გაუკეთებიათ, ანუ დამსახურება არაფერი არ აქვს ქვეყნის წინაშე გარდა იმისა, რომ ფული მოიპარეს ოდესღაც საიდანღაც. ხო. და დიახ, ჩვენ თვლით, რომ დღეს ამ ქვეყანაში მდიდარი ადამიანი არის სირცხვილი. დღეს სიმდიდრე, როცა შენ აი ამხელა ასეთ ღატაკ ქვეყანაში ესეთი სიმდიდრე გაქვს, მე არ ვლაპარაკობ ეხლა მდიდარი ხო ისე შედარებითია, მაგრამ მე ვლაპარაკობ იმაზე, ვინც პარლამენტში არიან და მილიონრები, ანუ მილიონერი როცა ხარ ქვეყანაში, რომელიც არის გაღატაკებული და გამდიდრდი მაშინ, როდესაც ქვეყანაში იყო უშველებელი კრიზისი, შენ ფულს იქ სამართლიანად ვერ იშოვიდი. ხო და შესაბამისად ეხა არ ვიცი ისე გააკეთეს ვიღაცამ მოიპარა ვიღაცამ გადაიფორმა ვიღაცამ ისეკნა არ აქვს მაგას მნიშვნელობა წესიათ არ მოხდა ეს და ეხა დანარჩენი შეფასება მათზე იყოს ხო ანუ ჩვენ შესაბამისად ქვეყანაში რომელშიც აი ესეთი გადალაგება მოხდა და რეალურად გადატრიალება მივიღეთ ერთი ადამიანი მართავს ქვეყანას და როგორც თვითონ უნდა ისეა უბრალოდ რაღაც თვალშინაც სკვაყრის და თვალთმაქცურად კარგად ფუთავს ამ ნაბიჯებს რეალურად ასე არის ერთი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი მართავს ამ ქვეყანას და ის არის დიქტატორი ამას ეხა ინდა ისე შევხედოთ გინდა ასე შევხედოთ რეალურად ეს მივიღეთ და აი ამ უკანასკნელ რამდენიმე ორმა წელმა აჩვენა რომ მისთვის არ არსებობენ მოკავშირეები. ანუ მისთვის თავარი არის იყო მორჩილი. დაგჩაგრავს მაინც უნდა დაემორჩილო. არ დაგჩაგრავს შეირგო, მაგრამ ყველა შემთხვევაში რაც მოუნდება ის უნდა გაგიკეთოს და შენ ამას ეს უნდა მიიღო. თავიდანვე უპირობოდ და შესაბამისად მე შეიძლება ცოცხალი გადაურჩე მოკლედ ამ სისტემას და ტყილა არ იძახდნენ როგორც ჩანს მახრჩობელა როგორც ორგანიზებაზე რო იკითხეს ხო ორგანიზებაზე რო იკითხეს ორგანიზება აი ესეთ სიტუაციაში თულია ხო თული არის ესეთ ორგანიზება ხო რატო ეხლა მნიშვნელოვანი საკითხია ასეც შევხედოთ რა იმიტომ რომ რეალურად ჩვენი საზოგადოების ნაწილი რომელსაც იმედი ქონდა რომ რაღაცა
წინააღმდეგობა გაძლიერდებოდა და აქ მოხდებოდა რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ, აი დემოკრატიული ორგანიზება, ეს ვერ მოხდა, იმიტომ რომ სხვა ადამიანებს დაეკისრათ ეს მისია. ადამიანებს, რომლებიც ფულის ენით ელაპარაკებიან დიქტატორს, რა. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ დიდი დამსაქმებელი ამ ქვეყანაში ვერასდროს ვერ იქნება რაიმე ტიპის წინააღმდეგობის გამწევი, იმიტომ რომ ის ფულის ენით ელაპარაკება მეორეს. ანუ ბიძინა ივანიშვილის თავარი იარაღი ამ ყოველთვის არის რა, რომ ცდუნება, ვაჭრობა, მერკანტილიზმი რო ახსენეთ, ტყუილი არა, ვაჭრობა, ანუ ევაჭრება ყველას. ევაჭრება რაზე? დღეს ამ ქვეყანაში არის მორალური კრიზისი. ანუ ზნეობრივ საკითხებზეც მიდის ვაჭრობა. ჩვენი სულით ვაჭრობა. რეალურად რაღაც იმაზე კონტრაქტზე გვაწერინებენ ხეს და ყველანი მივდივართ ამ მორალური გამოწვევების წინაშე, იმიტომ რომ ბოლომდე შეხუთვა ხდება და აი კაზანძაკის ის გავიხსენოთ რა ქრისტეს უკანასკნელი ცნურება, იქაც ეგ არის, რაც უფრო შევდივართ წინააღმდეგობაში, ზნეობრივ წინააღმდეგობაში და ცნუნება ვამარცხებთ ჩვენ თავს, ცნუნება უფრო გააფრთხილებით ცდილობს, რომ ბოლომდე მაინც ჩაგითრიოს. და აი რაღაც მომენტი დგება, ალბათ რომ ეხა უნდა გადავლახოთ და აი ამ მომენტში რაღაცნაირად მე მგონი გამოსავალი ისევ მაინც იქ დაბრუნებაა, რომ რეალურად აი ესეთი რაღაც შეგვიძლია ვთქვათ რა, როგორც თქვათ აი ზუსტად გამსახურდია 90-იან წლებში ამ ლაპარაკობდა სულიერ მისიაზე რა და მე მინდა რომ აი როგორც მარქსმა ჰეგელი ამოატრიალა ისე ვთქვა რომ ეხა სულიერ მისია რეალურად ბატონმა ივანიშვილმა მოგუდა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს სხვა ჭრილში დავინახოთ ეს მისია როგორც ისტორიული მატერიალიზმის ჭრილში და ვთქვათ რომ ეს მისია არის შრომელი, ანუ დასაქმებული ადამიანების მისია. ანუ ეს მისია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მატერიალურად უნდა გავიგოთ ისტორია და ვთქვათ, რომ ეს დრო მოვიდა, როდესაც იმ ხალხმა, ვინც ქმნის ამ ქვეყანას, თავის თავზე აიღოს გადაწყვეტილება და გაფიცვაზე რო იყო ლაპარაკი, ის გაფიცვა ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ დიდი დამსაქმებელი ამას ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ ის ელაპარაკება ვაჭრული ენით ვაჭარს. და იქ შეიძლება ნებისმიერ მომენტში რაღაცა ხელშეკრულება გაფორმდეს. აქ უნდა აიღოს თავის თავზე ყველაფერი დასაქმებულმა ადამიანებმა, ეს იქნება არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ, მათ შორის პროფესორაც ხანდახან არის ხოლმე ცდილობაა რომ გამოხლიჩონ ინტელექტუალური შრომელები, ფიზიკურ შრომელებს და ზუსტად ეხა რაც ხდება დაახლოებით მაგის მსგავსია რომ ცდილობაა რომ დაგვაშორონ ერთმანეთს. არა და პირველი პრიმორდიალური შრომა არის გონებრივი შრომა, იმიტომ რომ ქვის იარაღს ადამიანი ვერ გააკეთებ და რომ არა ეფიქრა რა და ამიტომ ეხა ეგ მომენტი გვიდგას ჩემი აზრით რომ ეს არის მორალური კრიზისიდან გამოსავალი არის უკომპრომისო ზნეობრივი გზა, სადაც არ შევეკვრებით არც ერთ აი როგორც უზნეო ნაბის არ გადავდგავთ და აი ხა მაგალითად თქვათ ეგრეთ წოდება ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორებს აქვთ ეგ ასე ვთქვათ გამოწვევა დღეს რომ მათ უნდა უთხრან რომ ჩვენ არ ჩვენი მხარდამჭერები ვართ, არ ჩვენი არაფერი, ჩვენ თვლით რომ ესე არ უნდა მოხდეს და არ მოხდება ესე და ჩვენ ამ დათმობაზე არ წამოვალთ და მაშინ ისინი იქნებიან ავანგარდში აი ამ ზნეობრივი ასე ვთქვათ გზის, რომელიც ისტორიას მატერიალურ ჭრილში განიხილავს და შემდეგ უკვე შეგვიძლია რომ სოფლიო იმაზეც ასე ვთქვათ რაღაც ეს ამ ორომტრიალში სადაც ჩვენი ადგილი უნდა დავიკავოთ და მაგიტო გვინდა ჩვენ სოფლიოსთან ურთიერთობა რომ ჩვენ შეგვეძლება რომ იქ აი ამ დიდ ისტორიულ პროცესებს შეუერთდეთ და გავხდეთ იმ ბრძოლის ნაწილი რომელ ბრძოლასაც ეხა ამ სოფლიოში ეწევა სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენაირი ადამიანები ეწევიან, ანუ დასაქმებულები. და ძალიან შვენივრად ხეირობს ქართული ოცნება იმით რაც ხდება ზოგადად ბევრგან და კარგად გათვალა რა კრიზისში შევიდოდა სამყარო და მსოფლიო და მარტო ხო გაუმარტივდა კიდევაც იმის გაკეთება რაც უნდა და იმიტომ რომ შესანიშნავი მაგალითები აქვს რეგიონში, სამეზობლოში და უფრო შორსაც იმისი როგორ გააქროს მოგუდოს ყველანაირი განსხვავებული აზრი და როგორ აქციოს მონსტრად საკუთარი მოქალაქეები და გამოაცხადოს მტრებად და აგენტებად. გაფიცვაზე ნიკა თქვა და ალბათ აი მოკლე ჩანართის სახით ჩვენ როცა ვლაპარაკობდით იმაზე რომ ეკონომიკური ტყვე იმავდროულად არის პოლიტიკური ტყვე, ზუსტად ამას გულისხმობდით ხო, რომ ვერანაირი გაფიცვა, ვერანაირი საზოგადოებრივი ძლავრი წინააღმდეგობა ვერ მომწიფდება იქ, სადაც ადამიანებს არ აქვთ ელემენტარული უსაფრთხოება, სოციალური უსაფრთხოება და ეს არის რაზეც დგას, რითიც სულდგმულობს ხო ყველა ავტორიტარული რეჟიმი, მათ შორის ქართული ოცნება.
ეხლაც აი ეს ეკონომიკური რეპრესია, რომელსაც ეწევა საზოგადოების ერთი ჯგუფის მიმართ, ზუსტად ამას ემსახურება, რომ შენგან აქციოს ეკონომიკური და პოლიტიკური ტყვე ერთდროულად. და ის რაც დაემართა საზოგადოების ერთ ნაწილს ახლა, დიდი ხანია საზოგადოების სხვა ნაწილებს ჭირთ. და არასოდეს მათთვის სხვანაირი არც ყოფილა ეს ქვეყანა, ხო, შეიძლება უკეთეს საქართველოში საზოგადოების რაღაც ჯგუფებს არც უცხოვრიათ. ამაზე რაღაცა მშვიდობიანი, სარგებლიანი, მომხიბვლელი არც არასდროს არ ყოფილა საქართველო, ხო, და ეს ხალხი მუდმივად გამოთიშული იყო ამიტომაც პოლიტიკიდან. რაც დაემართება ახლა კიდე საზოგადოების იმ ჯგუფებს, რომელსაც ჩვენ და ჩვენი მეგობრები და კოლეგები წარმოადგენენ, ხო? ამიტომაც ალბათ მნიშვნელოვანია მომავალზე როცა ვლაპარაკობთ, აი ამ ეკონომიკური, პოლიტიკური სტრუქტურების ერთობლიობაში დანახვაც, ხო? და მომავლის სამთვალით განჭრეტა. და რა გვემუქრება, ლევან? როგორ უნდა გავაგრძელოთ, თუ გავაგრძელებთ? მანამდე აი აქ მსჯელობას გამოვეხმაურები, მე მინდა რომ ჩვენმა მსმენელმა კარგად გაიგოს, როდესაც საუბრობთ სოციალურ ჯგუფზე, რომლის განადგურებაც ხელისუფლებას აი ამ კანონებით აქვს დაგეგმილი. ჩვენ არ გულისხმობთ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც ტელევიზორში ჩანს ხოლმე და რომელიც შეიძლება ახერხებდეს გადარჩენას და სუნთქვას ავითარებაში. ჩვენ საუბრობთ ძალიან მრავალფეროვან ჯგუფზე. და შევახსენოთ ერთმანეთს, რომ საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია არის ერთადერთი ლეგალური ფორმა ორგანიზებისა. ფერმერები რო ერთიანდებიან, NGO-ს ქმნიან, ფეხბურთელები რო ერთიანდებიან, NGO-ს ქმნიან, პროფკავშირებს კიდე სხვა ფორმა. ანუ ძალიან მრავალფეროვან საზოგადოებრივ ჯგუფებს საუბრობთ და არა იმ ძალიან სამკაციან ერთობაზე, რომელზეც გადატანილი აქვს ხოლმე აქცენტი ქართულ ოცნებას და მათგან ტრისკა ხატი აქვს შექმნილი და მარტო ამაზე მსჯელობს და ასე შემდეგ, ხო? ეს ერთი თემა. მეორე, რასაც მინდა გამოვეხმაურო, აი მოდით რა შევხედოთ აი საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილი რა მდგომარეობაში. და როცა მათ ყოფას გავაცნობიერებთ, მე მივხვდებით, რატომ არის ძნელი ორგანიზება ჩვენ საზოგადოებაში. აი როგორი არის საქართველოს რიგითი მოქალაქე, ხო? ძალიან დიდი ვალი აქვს. და მთელი მისი შემოსავალი მიდის ვალის უზრუნველყოფაში, საკვების ყიდვაში და კიდე რამე თუ დარჩა შეიძლება ტანსაცმელი იყიდოს, ისიც მეორადი, ხო? ანუ ძალიან ყოფით, ძალიან ელემენტარულ ამბებში ხარჯავს ამ თანხას და ვალის უზრუნველყოფაში. ანუ მართლა ბორკილები ადევს ცხოვრებაში, ხო? როგორი არის კიდევ მისი ყოფა? აუცილებლად ვიღაცა ყავს ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ანუ დაშლილი არის ემოციურად, კავშირი აქვს ან დედასთან დაკარგული, ან ძმასთან, ან მეუღლესთან, სულ აი ამ დეფიციტით და ამ ტკივილით არის სავსე. ხო? როგორი არის მისი ყოფა კიდევ? ავად გახდება საავადმყოფოში მივა, კი, ეს საყოველთაო ჯანდაცვის პაკეტი რო ამუშავდა, თუ სასწრაფო შეგიყვანა, გიშველიან. მაგრამ თუ სასწრაფო არ შეგიყვანა, ნუ საშინელ ჯანდაცვის სისტემაში შედიხარ, ან ჰოს გეტყვიან, ან არას, ან გაგაგიჟებენ, საშინელ დიაგნოზს გეტყვიან, არაპროფესიონალურად დაგისვამენ, ან ექიმს არც ალია, უბედურება, ხო, გეშინია. ფულის მომტანი ხარ შენ მათთვის, მან პაციენტი კი არა ხარ, ფულის ტომარა ხარ, ასე გხედავენ. რომ მე იმ კერძო მესაკუთრემ ამოიღოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხა. განათლების მიღება გინდა და ამაზე დღეს ვისაუბრებთ, ესე იგი ყველაფერს აკეთებენ, რომ სახელმწიფო სკოლები არაფრად არ ვარგოდეს და ადამიანს იქ მიიყვანა არ უნდადეს შვილის და თავიანთი შვილები კარგად დაყავთ კერძო სკოლებში და სახელმწიფო სკოლები დაცლილია მაღალ ჩინოსნების და მილიონერების შვილებისგან. ხო, უმაღლესი სასწავლებლები აგერ ისედაც სულს ღაფავდნენ და ეხა მიმდგარები არიან უროთი და ანგრევენ და ამტურევენ ყველაფერს იქ. განათლებას ვერ მიიღებთ, ნერვიულობ შენი შვილი რომელ სასწავლებელში მივა, რა ცოდნას მიიღებს, ან როგორ იქნება 2 წლის მერე ის სასწავლებელი, სადაც შვილი მიყავს. ესეთია რიგითი მოქალაქის ყოფა, ხო? კიდევ გავაგრძელოთ თქვათ, ხო? შიშით ყვებავენ, შიშით. კი, შეცდომა არის ჩვენი პოლიტიკური ძალების, რომ რეალურ საფრთხეებზე, რაც ჩვენს ირგვლივ არის, არ რეაგირებენ და ამბობენ, რომ ომის ასაცილოა და მშვიდობა და არაფერს არ ნიშნავს და ასე შემდეგ. კი, ნამდვილად უმძიმესი ვითარებაა თანამედროვე მსოფლიოში და უმძიმესი გეოპოლიტიკის პირობებში გვიწევს ცხოვრება, მაგრამ რისთვის იყენებს ქართული ოცნება ამ ვითარებას, რომ შეაშინოს მოქალაქე.
და უთხრას რომ აი შენ იღებ განათლებაზე ხმას გაჩუნდი იმიტომ რომ გეოპოლიტიკური ვითარება საშიში ომი დაიწყება იღებ ჯანდაცვაზე ხმას გაჩუნდი შეიძლება რუსები 40 კილომეტრში დგანან იღებ დემოკრატიაზე ხმას ხმა არ ამოიღო იმიტომ რომ 40 კილომეტრში რუსები დგანან და ამერიკა მაგერ დაიცვა უკრაინა დაიცვა აი ამ რიტორიკით ანუ ჩვენ გვაქვს საქმე საქართველოს მოქალაქეების სახით ესე იგი უმძიმეს და ურთულეს მდგომარეობაში მყოფ ადამიანებთან თან რომელთაც არ აქვთ ორგანიზების გამოცდილება ხო საბჭოთა ეპოქაში ეს ორგანიზების გამოცდილება სხვანაირი იყო პოსტსაბჭოთა პერიოდში კი ორგანიზების ერთადერთი ფორმა რაც არსებობს არის მიტინგი და ქუჩაში ყვირილი რომ აი აშენონ რაღაც სტრუქტურები აშენონ რაღაცა ერთობები პროფკავშირები იქნება ეს სხვა ტიპის დიდი ასოციაციები და კოლექტიურად იბრძოლონ აი ამისი გამოცდილება არ აქვთ და აი აქედან გადავდივარ მე მომავალი არის ძალიან ბუნდოვანი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების ძალიან ძიმე პერიოდი გველოდება წინ კიდევ უფრო მეტი წნეხი იქნება ამ ნაკლებად ნიჭიერი და ნაკლებად სერიოზული და ნაკლებად ჩოუსჭრეტელი დიქტატურისგან მაგრამ ერთადერთი რაც ჩვენ შეგვიძლია არის ის რომ პირველად დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ვორგანიზმდეთ დავრჩეთ არა მარტო ინდივიდები რეჟიმის წინაშე ინდივიდები ამ ავტორიტარიზმის წინაშე არამედ მისი რეპრესიების მისი მარწუხების წინაშე წარსვლეთ როგორც კოლექტივი როგორც ერთობა ამიტომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის იცით რომ როგორი სასოწარკვეთილებიც არ უნდა ვიყოთ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად არ ვამბობ ესე იგი მარტო ფიგურალურად ხო ერთ სტრუქტურაში ერთ სისტემაში ერთი მექანიზმი უნდა ავაშენოთ ერთი რა ვიცი მანქანა უნდა ავაწყოთ და იმაში უნდა ჩავსხდეთ უფრო ავტობუსი უფრო კოლექტიურია ერთი ავტობუსი უნდა ავაშენოთ და აი ახლა ჩვენ ნელ-ნელა ქართველი სოციალ-დემოკრატები ვაშენებთ აი ამ სტრუქტურას რომ მარტო არ დავრჩეთ სისტემის წინაშე შეიძლება დიდი წარმატებები ვერ მოვიპოვოთ და რაღაც გარღვევა და შეხიდება ესე იგი არ იყოს ჩვენი ასე ვთქვათ პირველი შედეგი რასაც მივახცევთ მაგრამ ჩვენ მინიმუმის მაინც შეგვეძლება რომ ერთმანეთი დავიცვათ და დავიცვათ ღირებულებები რომელიც გვაერთიანებს ასე რომ მე მგონია რომ ეხლა კიდევ ორ მაგათ უნდა დავიკაპიცოთ ხელები და ჩვენი მოძრაობა უნდა ავაშენოთ პარტიადაც უნდა გარდავქმნათ რაც შეიძლება მალე მას შემდეგ რაც რაღაც კრიტერიუმებს დავაკმაყოფილებთ რომელიც ჩვენ თვითონ შევიმუშავეთ და ერთად წავსვდგეთ აი ამ უბედურების წინაშე და იმ ხალხს რომელსაც ეშინია ვალი აქვს ნორმალურ ჯანდაცვას ვერ იღებს ნორმალურ ცოდნას ვერ იღებს საზღვარგარეთ ყავს ვიღაცა და მარტოა დარჩენილი და შეშინებულია როცა მიცემ ესეთ კოლექტიურ მაგალითს მე ჩდება ეს იმედი რომ აი იმათმა თუ ერთად შეძლეს შეიძლება მეც იმერთობის ნაწილი ვიყო ან რაღაც სხვა ერთობა შეგვნა პროფკავშირი მაგალითად და ამ ფორმით გავიბრძოლო ასე რომ თუ შეძლო ამ საზოგადოებამ სხვადასხვა კოლექტივებად ორგანიზება ძლიერ ღირებულებებზე დაფუძნებულ გარკვეული ხედვის მქონე კოლექტივებად ორგანიზება მაშინ ჩვენ გვაქვს შანსი რომ გადაურჩეთ ამ დიქტატურას და ეს დიქტატურა რო დაემხობა მერე უფრო ფრთები გავშალოთ და უფრო ესე იგი სერიოზული სისტემები შევქმნათ ასე რომ მთლად ყველაფერი დაკარგული არ არის და შანსი ჯერ კიდევ არსებობს რომ ესე იგი ეს ქვეყანა არ დარჩეს მართლა იმ რამდენიმე ოჯახს და რამდენიმე ჯგუფს და დანარჩენები აქედან გავიქცეთ ან დარჩნენ მოხუცები, გაჭირვებულები და ის ადამიანები, რომელთაც ასე ვთქვათ პოლიტიკური აქტივობის თავი აღარ აქვთ, ხო? საბოლოო მიზანი მაინც კიდევ ერთხელ გამოვკვეთოთ. სწორედ ეს არის, რომ იქნებიან თვითონ რამდენიმე, აი რომ სულ მეცინებოდა ხოლმე რომ ამბობდნენ, რა ქვია, ევროპას მართავს რამდენიმე ოჯახი ზაზაშათირიშვილი ამბობდა. ეხლა სასაცილოა, მაგრამ აი საქართველოში მართლა ეხლა რამდენიმე ოჯახი არა, მაგრამ 1-2% იქნება საზოგადოების, ვისაც პარლამენტში ვხედავთ, ვისაც ბიზნესში ვხედავთ,
რომელთაც ეკნებათ ყველაფერი და დანარჩენებს ეკნებათ მარტო ის სუპი და მორჩა და კმაყოფილი უნდა იყოს ამაზე და ეგეთი ქვეყანა ჩვენ არ გვინდა. ერთი რაღაცის დამატება მინდა. აი, როდესაც 28 ნოემბერი იყო რა, როდესაც კობახიძემ გამოაცხადა, რომ ჩვენ ვაჩერებთ ამ ევროინტეგრაციის პროცესს და ხალხი გამოვიდა ქუჩაში და იმ პერიოდში ძალიან ბევრ ახლობელთან ერთად ვიდექით ქუჩაში და ერთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც ალბათ 23 წლის, ძალიან კარგი ახალგაზრდა, მეუბნებოდა ესეთ რაღაცას, რომ აი ეხლა ოღონდ რაღაცა რამდენიმე დღიანი ბრძოლის შემდეგ ამ პროტესტში, რომ ეხლა თუ გაგვტეხეს, ეს იქნება ბოლო. დასასრული იქნება. და აი მაგ მომენტში, როცა ეს 23 წლის ბიჭი ამას ამბობდა, აი ვიგრძენი, რომ რამხელა პასუხისგებლობა მაქვს მე. იმიტომ რომ მე ცოტა დიდი ვარ ასაკით ამ ადამიანზე და ამ ადამიანის წინაშე მაქვს პასუხისგებლობა. იმიტომ რომ იმან არ იგრძნოს, რომ აღარავინ აღარ დარჩა ამ ქვეყანაში, რომელიც მას მხარს დაუჭერს. და რაღაცნაირად აი იცი ამ თაობის ამბავზეც მინდა თქვა 1-2 სიტყვა, რომ ჩვენი მშობლები ჩარეცხეს. ჩვენ უსამშობლოები ვართ. ხო? ჩვენი თაობა ფაქტიურად ესე გამოვიდა, რომ უსამშობლო უცხოელი აგენტია. ესე იგი ეს იარლიყების და ერთმანეთის დემონიზება და რაღაცა ხალხის ეს სეგრეგაცია თაობიდან თაობას გადაეცემა ამ ქვეყანაში, ხო? და აი ეს არის სრულიად მიუღებელი. და თან მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენი თაობა არის ზუსტად ეხლა ის, რომელიც არის საშუალო ასაკის თაობა და რომელიც ქმნის დოვლაც ამ ქვეყანაში, ხო? და ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა ჩვენ შვილებზე ერთის მხრივ, მაგრამ ასევე ჩვენს მშობლებზეც. და სწორედ აი ამ თაობას დღეს ყველაზე მეტად ურტყავს ქართული ოცნება. და ეხლა ვინ არის, აი თვისებრივად ეს თაობა ვინ არის? 90-იანების თაობა ვარ ჩვენ, ხო? ფაქტიურად ჩვენი ესე იგი არის ეხლა ლევან არის არა უკვე ხართ იმ ასაკში, მაგრამ ჩვენ ძალიან უნიკალური თაობა ვართ ასევე იმ კუთხით, რომ ჩვენი ცნობიერი ჩამოყალიბდა დამოუკიდებელ საქართველოში და ჩვენი ცნობიერი ჩამოყალიბდა კონფლიქტების კონტექსტში. იმ კონტექსტში, როდესაც საქართველო იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის და მთელი ჩემი ბავშვობა მახსოვს და თქვენც ასე იქნებით, ყოველდღიურ ომს როგორ ვუყურებდით. თბილისში, სოხუმში, ცხინვალში, ჩვენი ოჯახების წევრები, ჩვენი მეგობრები იძულებით გადაადგილები პირები, მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემს კლასში, როდესაც შემოვიდნენ ბავშვები, რომლებიც აფხაზეთიდან იყვნენ და აი სრული გაოცება იყო, რომ აი როგორც ბავშვის გონება ვერ აღიქვავს ამას, ხო, რა ხდება ამ ქვეყანაში, მაგრამ სამაგიეროდ მესმოდა ის ისტორიები, რაც ამ ბავშვებმა გამოიარეს და რას ყვებოდნენ ისინი, ხო, სრულიად წარმოუდგენელი რაღაცა. და ეს ხო კვალს ტოვებს ჩვენზე, რას ნიშნავს ჩვენთვის ეს ქვეყანა, ხო? ეს ქვეყანა ჩვენთვის ნიშნავს დამოუკიდებელ ქვეყანას, რომელიც ჩვენთან ერთად იზრდებოდა და ჩვენთან ერთად სწავლობდა, როგორ უნდა ეცხოვრა დამოუკიდებლად. და ჩვენ ალბათ ჩვენი მშობლებისგან განსხვავებით თავს მივცემ ამის უფლებას, რომ თქვა, ჩვენ ვიცით დამოუკიდებელი ქვეყანა უფრო კარგად წარმოგვიდგენია, როგორი უნდა იყოს, ვიდრე გონია რომ ჩვენს მშობლებს წარმოედგინათ, იმიტომ რომ მათ იმდენი ქარტეხილი გამოიარეს და იმდენად გარდამავალ პერიოდში მოუწიათ სწავლა, ცხოვრება, შემდეგ უკვე გაჭირვება საშინელი, ხო? და დღეს, აი მე მგონი ჩვენ ვიყავით იმ თაობას, ის თაობა, რომელსაც გვჯეროდა, რომ ჩვენ როგორც ერთ რიგით მოქალაქეს შეგვიძლია რაღაცის შეცვლა ამ ქვეყანაში და შეგვიძლია რაღაცა ცვლილების მოხდენაც, რაღაცა გავლენის მოხდენაც რაღაცაზე, ხო? ეხა უნდათ რომ ეგ მოგვისწონდეს. ზუსტად ეგ. ის ხალხი, ვინც ფიქრობს, რომ მის ქმედებას აზრი აქვს, ის ხალხი, ვინც ფიქრობს, რომ მას რაღაცის გაკეთება შეუძლია, ამ ქვეყნისთვის, აი სწორედ ის ადამიანები უნდა გააჩუმონ, დაჩაგრონ, ქვეყნიდან გააქციონ. აი გუშინ ველაპარაკებოდი ჩემს მეგობარს, ზუგდიდის რაიონის ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობს, 3 შვილის დედა. და თავისი სოფლისთვის და თავისი რეგიონისთვის იყო უაქტიურესი გოგო.
სკოლისთვის რაღაცას აკეთებდა, იქ თავისი თემისთვის რაღაცას აკეთებდა, თავისი თემის ახალგაზრდებისთვის რაღაცას აკეთებდა, ჩაჰყავდა სხვადასხვა რეგიონებში, რამ რეგიონებიდან ჩამოყავდა, თუ თბილისიდან ჩაყავდა, რაღაც მწერლები და ამ ბავშვებს ახვედრებდა და ასე შემდეგ. დღეს ეს გოგო მეუბნება, რომ ემიგრაციაზე ფიქრობს. და სხვა გზა უბრალოდ მას არსებობის გზა აღარ აქვს. რატომ? იმიტომ რომ მას აქვს დამოუკიდებელი აზრი, იმიტომ რომ მას ქმედება შეუძლია, იმიტომ რომ მისი ქმედებით რაღაცა სასიკეთო ცვლილების მოტანაა შესაძლებელი და ეს არ უნდათ. და ალბათ აი იმ თაობის ემიგრაცია ხარ, რომელსაც შენ აღწერდი, კიდევ განსხვავებული ტიპის ემიგრაცია იქნება, იმიტომ რომ ამ თაობის წასვლა ნიშნავს წასვლას ოჯახებით, შვილებით, რომლებიც გაიზრდებიან იქ და აქ დიდი ალბათობით მათი ნაწილი ალბათ აღარც დაბრუნდება. ამიტომ გარდა აი რაღაცა პოლიტიკური, ეკონომიკური შემადგენლობისა, უდიდესი სოციალური რაღაც განზომილება აქვს. გამოვიწერე ბოლო 2 წელში 124,000-მა ბავშვმა კი, რომლებიც ოჯახებთან ერთად და ეს ხა სამზე მაინც უნდა გაამრავლო იმ რაოდენობისა, რამდენი ადამიანიც არის 2 წელიწადში წასული ქვეყნიდან. ხო, ეს ემიგრაციის ქვეყანა, რომელიც ყოველწლიურად 7%-ით ეკონომიკურად იზრდება, ხო? და ესე იგი პარტია, რომელსაც არა, კარგი ჩანერთი იყო, იმიტომ რომ თან მავიწყდებოდა ეს თემა და ამის ხსენება მინდოდა. პარტია, რომელსაც კონსტიტუციური უმრავლესობის მოპოვება უნდა და პრეტენზია აქვს, რომ კონსტიტუციურ უმრავლესობას მანდატებს უნდა ფლობდეს პარლამენტში, ანუ წარმოადგენდეს რამდენს ჩვენი მოსახლეობის რამხელა პროცენტს, შეშინებულია ემიგრანტებით ისე, რომ ხმის უფლებაც კი, რომელიც ფაქტობრივად ერთადერთი პოლიტიკური კავშირია შენ სამშობლოსთან, რომელმაც ვერ მოგიარა, ვერ გიპატრონა, ვერაფერი ვერ მოგცა, გაიძულა სხვადასხვა მიზეზით, ხო, მარტო ფინანსურით არა, ზოგი უსაფრთხოების გამო წავიდა, იმიტომ რომ არ დაედგომება ამ ქვეყანაში, ხო? აი იმ სიძულვილის გამო, რომელსაც ნერგავენ და თესავენ სხვადასხვა ჯგუფების მიმართ. გაგაგდო შენი ქვეყნიდან და ერთადერთი კავშირი რჩება ის, რომ 4 წელიწადში ერთხელ მიხვიდე და არჩევნებში მონაწილეობა მიიღო, რომ შენი ქვეყნის პოლიტიკურ მომავალზე მინიმალური გავლენა მაინც ქონდეს, ამ უფლებასაც გართმევენ. როგორ შეიძლება ახლა პოლიტიკური პარტია, რომელსაც გონია, რომ დიდებულად ჩაატარა 2024 წლის არჩევნები, მოიგო საპარლამენტო არჩევნები, უნდა რომ კონსტიტუციური უმრავლესობა მოიპოვოს, გონია, რომ არნახული მხარდაჭერა აქვს და ჭარბინდობა აქვს ჩვენ საზოგადოებაში, 1%-ის ეშინოდეს. რეალურად ხო ვიცით, რომ ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობის მაღალი მონაწილეობის შემთხვევაშიც კი საერთო გავლენაზე არის უმცირესი შანსი. აი მიგრანტების ხმის. იმ 1%-ისაც ეშინია. ყოვლად არაჩვეულებრივი სამთავიანი დრაკონი ხატია ჩვენი გაზეთის ბოლო ნომერზე, რომელიც მაგვითარებას აღწერს ზუსტად, ხო? ხო, ამიტომ აი ეს შეიძლება რაღაცა ამ შიშებზეც ვილაპარაკოთ. მე არ ვარ ახლა იმ პოზიციაში, რომელიც თვლის, რომ აი რეჟიმი ხვალ და ზეგ დასრულდება და ეს აბსურდი, რომ ბიძინა ივანიშვილი ზეგ მოსკოვში გაიღვიძებს და აი 2 დღეც და რაღაცა აქტს ვიღაცა სადღაც მიიღებს და საქართველოში დემოკრატია დამყარდება. ალბათ ჩვენი მოძრაობის ბევრ სხვა რამესთან ერთად ალბათ ერთი მთავარი განმასხვავებელი ისიც არის, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ საერთაშორისო სოლიდარობას და ამიტომაც ვცდილობთ, ხო, ამ საერთაშორისო კავშირების, პროგრესულ ძალებთან საერთაშორისო კავშირების მშენებლობას, ჩვენი პოლიტიკური მომავლის გადაწყვეტას არ ვხედავთ არც ერთ ევროპულ დედაქალაქში, არც ვაშინგტონში და არც სხვაგან. და ზუსტად ვიცით, რომ ქართული ოცნების ავტორიტარიზმი დასამარცხებელია, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის წამალი იმისა, რაც ჩვენ გვჭირს და რაც ჩვენ ქვეყანას ჭირს 30 წელზე მეტია. ხო, სხვა პოლიტიკური ჯგუფების უმრავლესობისგან, ასე ვიტყვი, არა ყველასგან განსხვავებით, ჩვენ ორი ტიპის მიზანი გვაქვს, ხო? როგორც აღწია ერთობას. ერთის მხრივ წინ აღვუდგეთ ამ ავტორიტარიზმს და შევაჩეროთ ის ტალღა, რომელიც დაიწყო ქართულმა ოცნებამ მისი მმართველობის ბოლო წლებში განსაკუთრებით და მეორეს მხრივ შევქმნათ ისეთი ალტერნატივა, რომელიც აი ამ რაღაცა მოჯადოებული წრიდან გამოიყვანს ჩვენ საზოგადოებას, ხო? რამდენი ხელისუფლება უნდა ამთავრებდეს ასე. აი ამ დემონიზაციით, ჩარეცხვით, აგენტების, მტრების ძახილით, ხო? მთელი რესურსების თავის ხელში, პოლიტიკური, ეკონომიკური რესურსების მობილიზებით ერთი ადამიანის ხელში, ხო? ეს რაღაცა მოჯადოებული წრე რომ დამთავრდეს,
ოცნების ავტორიტარიზმის დასრულება ამისთვის არის უპირობო, რაღაც წინაპირობა, რომელსაც არ აქვს ალტერნატივა, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი. გვჭირდება უფრო მეტი, რომ მართლა დემოკრატიული ორგანიზება ამ ქვეყანაში შედგეს. და ის რაღაცა ფასადური ინსტიტუციური რეფორმები, რომელშიც უამრავი ფული დაიხარჯა. და მართლა ევროკავშირთან დაახლოების პროცესი ქართულმა ოცნებამ რაღაც აი ფასადურ რეფორმებამდე მიიყვანა, საკანონმდებლო რეფორმებამდე, ამან მიიღოს შინაარსი. და ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენმა თანამოქალაქეებმა იგრძნონ რეალური რაღაცა უპირატესობა იმ პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირის, რომელშიც გვინდა, რომლის წევრობაც გვინდა, ხო? და არა სიტყვების დონეზე გვინდა, ხო? რატო? იმიტომ არ გვინდა, რომ რაღაცა ევროპული კერძები მოგწონს, ან ევროპული კინო მოსწონს ვინმეს, ხო? იმიტომ გვინდა, რომ იქ გვაქვს შანსი. მათ შორის ჩვენი გადარჩენის არა მარტო პოლიტიკურად, ჩვენი თვითყოფადობის გადარჩენის, ჩვენი რეალიზაციის, თვითრეალიზაციის შანსი ამ პოლიტიკურ ერთობაშია, ხო, ევროკავშირის ფარგლებში. ხო, ამიტომ აი ეს რომ რაღაცა შინაარსი შეიძინოს ჩვენმა ცხოვრებამ და პოლიტიკამ, ყოველდღიურმა, ეს არის ჩვენი ერთობის, ჩვენი მოძრაობის მთავარი მიზანი. და აი ეხა კითხვა არის რამდენიმე და დაგისვამთ ბარემ, რადგან უკვე ჩხუბებიან. ნიკას, აი, ბარემ მაშინ ნიკას დაუსვით, იმიტომ რომ ნიკას თუ კითხავს არ პასუხობთ რაღაც გვაწერინოთ და ერთი ელენე მდინარეზე წეს რომ მოძრაობა კონკრეტულად რას აპირებს უახლოეს მომავალში, იგივე ადამიანს წეს რომ კობახიძის დებატებში თუ დაუჯდებით და რა პირობებით. ასევე არის კიდევ ერთი შეკითხვა, ეს რომ ჩაინიშნოთ ბარემერე რომ არ შეგაწყვეტინოთ. ეკლესიის და სახელმწიფოს მიმართებაზე რას ფიქრობთ თავრობაში რომ მოხვიდეთ? და ასევე ძალიან ისეთი სახელი და გვარით სპირიდონ კედია წერს რეალურად რომ მიიღოთ და შეძლოთ არჩევნებში მონაწილეობა 2028 წელს რა მოლოდინი გაქვთ, რამდენ პროცენტს აიღებთ? სპირიდონ კედიამ რამდენიც აიღო პირველ რესპუბლიკის დროს, იმაზე მეცავი. აბა მოძრაობის მომავალზე ლევანმა გარკვეულწილად ნაწილობრივ უპასუხა. ეხა ძალიან რთულია ხო ამ სიტუაციაში, როცა მეორე მხარეს არის სიტუაციის კონტროლის სრული რესურსი და ჩვენთვის არის სრულიად არაპროგნოზირებადი ვითარება, რაღაცა კონკრეტული ვთქვათ, ხო? თუმცა ზოგადი მიზანი ჩვენი ზუსტად ის არის, რომ ეს ერთობა, რომელსაც ვქმნით, ყველანაირი რესურსის გარეშე ერთი წელია. ყოველგვარი ფინანსური რესურსის, რაღაცა დიდი მხარდამჭერების, რაღაცა ერთადერთი ჩვენი რესურსი არის ჩვენი წევრების შრომა, სრულიად აუნაზღაურებელი, მოხალისეობრივი, თავგანწირული შრომა ყოველდღიური, რამაც აქამდე მოიყვანა ჩვენი მოძრაობა და 17 თებერვალს ერთი წელი გვისრულდება, სხვათა შორის. და ამ დღეს მოძრაობაში არის ეს განწყობა, რომ ადამიანები მზად არიან გააგრძელონ ეს თავგანწირული შრომა. ყოველად დაუფასებელი შეიძლება რაღაცა პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილის მხრიდან, მაგრამ დაფასებული ჩვენი მხარდამჭერების მხრიდან. ჩვენ ამას ვხედავთ ყოველ კვირას, როცა გავდივართ, დღესაც ხუთშაბათს, დღესაც ქუჩაში ვიყავით და გაზეთებს ვარიგებდით და იქ ჩანს ეს რაღაცა წყურვილი და მოთხოვნილება პოლიტიკური საღი, ჯანსაღი პოლიტიკური არ ვიცი ალტერნატივის, ხო, ეგ სიტყვაც რაღაც ისეთია, სასაცილოდ არ ყოფნის ზოგს, მაგრამ რაღაცა ტიპის პოლიტიკური ჯგუფის, რომელსაც შეგიძლია ენდო, საღი აზრი აქვს, რაღაცა პასუხისმგებლობა აქვს, ანგარიშვალდებულება აქვს თავისი ამომრჩევლების, მხარდამჭერების თუ საზოგადოების მიმართ. ჩვენთან ახლა არის ეს განწყობა. ჩვენ ვართ მზად ეს თავგანწირული შრომა გავაგრძელოთ იქამდე, სანამ ფიზიკურად ამის რესურსი იქნება. ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს არანაირი შესაძლებლობა რაღაცა პროგნოზი მომავალთან დაკავშირებით გავაკეთოთ, გარდა იმისა, რომ კიდევ უფრო დამძიმდება. ეს არ არის ბოლო ტალღა რეპრესიის. ეს ტალღა, რა თქმა უნდა, საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებზე გავლენას მოახდენს, ჩამოაშორებს პოლიტიკურ პროცესს, მაგრამ ეს არ იქნება დასასრული პოლიტიკური ცხოვრების ამ ქვეყანაში, ხო? აუცილებლად იქნება სხვა ტალღებიც, რომელიც ასევე შეგვეხება და შეეხება ჩვენ თანამებრძოლებს, მაგრამ ვიღაც აუცილებლად გადარჩება. და ვიღაც აუცილებლად გააგრძელებს ბრძოლას და ეს არის მთელი ხიბლი ალბათ ამ პროცესის და პროტესტის, რომ აი ყველაზე ბნელ ღამეშიც კი და ყველაზე უიმედო მომენტშიც კი ვიღაც არის, რომელიც არ ნებდება. და ჩვენს მოძრაობაში მთელი სიძლიერე ზუსტად ის არის, რომ აი ხა ჩვენ არც ერთი რო არ ვიყოთ ხვალ
და ვინც თქვენ იცით ამ მოძრაობიდან ის სახეები ან ის ხალხი საერთოდ რო არ იყოს ამ მოძრაობის სიმყარე ზუსტად ის არის რომ ეს მოძრაობა გადარჩება, იმიტომ რომ არის ღირებულებებზე, შიდა დემოკრატიაზე, რეალურ განსჯაზე და მსჯელობაზე დაფუძნებული და არა ერთი ადამიანის ფულზე ან ერთი ადამიანის გავლენებზე დაფუძნებული. ბევრი სხვა პოლიტიკური ჯგუფი არსებობს მხოლოდ იმიტომ, რომ არსებობენ მისი ლიდერები და არსებობს მათი ფული და მათი გავლენა. და ჩვენ შემთხვევაში არც ერთი არ არის და მაინც არსებობს. პოტიომკინის სოფლად ქცეული იდეოლოგია, ანუ არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ქართულმა პოლიტიკურ სპექტრმა ყველაფერი არის იმპორტირებული რა. მთელი იდეები, არაფერი, მე ჩვენ რომ ლაპარაკობ სოციალ-დემოკრატიაზე, სოციალ-დემოკრატია, ვთქვათ, გურიის რესპუბლიკის გამოცდილებაზე, ანუ რაღაცა ადგილობრივი სული მოდის რა და აი დანარჩენს რო შევხედოთ ეს არის იმპორტირებული არაფერზე არ დგას რა და ამიტომ ჩვენ გვინდა რომ აი ამ რაღაც პოტიომკინის სოფლის მიღმა გავიდეთ და რაღაც ბაბილონიდან გამოვიდეთ ბოლო აი რაღაცა პოლიტიკური ასე ვთქვათ დაბნეულობიდან და შესაბამისად მგონია რომ ეხა მაგას ვცდილობთ ჩვენ რომ ზუსტად აი ეს რაღაცა რეალური ის რაც რეალურია ხო ისაც გონიერია რეალურია და რაც რეალური გონიერია და შესაბამისად გვინდა რომ აი ესეთი რაღაცა რეალობაზე დაფუძნებული იდეებს გავყვეთ ხო და ამაზე ვმუშაობთ მარტივი არ არის მგონია და შესაბამისად როდესაც სხვებიც იქნებიან საათ თუ იქნებიან მაშინ შეიძლება მარტო დებატები და არა მხოლოდ რაღაცა ფარს გავყვეთ რომელიც შეიძლება არაფერი არ მოიტანოს ამიტომ როდესაც ეკობახიძეზეა საუბარი ჯერ ისწავლონ თავად რა არის ხელამაგიდა დადგეს და დებატების მეორე დღეს რომ მზად იყო პუტინი რო ხდებოდა ვიღაცას ბოლოს მაგას გავს ხოლმე ჩვენ მგონი მაგიდებზე არ უნდა ვლაპარაკობდეთ ისეთი და ალბათ კობახიძე იცით ვის უნდა ელაპარაკოს აი ითხვისში რომ სახლები დაენგრათ ხალხს და ეხლა რომ დგან განათლების უკაცრავად ჯანდაცვის სამინისტროსთან კომპენსაციების მოთხოვნის მიიბრძანდეს ბატონი კობახიძე და ესაუბროს ამ ხალხს. ესაუბროს ჭიათურევ მაღაროელებს. ესაუბროს პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებს. კეთილი ინებოს და ესაუბროს ამ მოსახლეობას. კეთილი ინებოს ბატონმა კობახიძემ და მობრძანდეს საჯარო სკოლებში. ჩემი შვილები საჯარო სკოლაში ვეპატიჟები ბატონ კობახიძეს. მინდა დავათვალიერებინო და ვანახო ბავშვები, არასრულწლოვანი პატარა ბავშვები, როგორ პირობებში სწავლობენ. მობრძანდეს და დაველაპარაკებით აი სკოლაში, თან დავათვალიერებინებ და ვანახებ მისი დაანონსებული განათლების რეფორმა, რა სიკეთეს მოუტანს ჩვენ საჯარო სკოლებს მაგალითად. და არა, ეხლა ის სოზარსუბარი რომ დაისვეს და ელაპარაკებიან. ხო, ჩვენთვის არ შემოთავაზება მოსულა. ჩვენ ესეც საკითხებს ვწყვეთ კოლექტივურად და როცა მოვა შემოთავაზებ. არა, თან მართლა ხალხო ხო გააჩნია დებატებსაც, რაც ჩვენ ნახეთ ეს იყო დებატების გარდა ყველაფერი. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, იყო 4 ადამიანი, ერთი გაბრაზებული, ცოტა ენერგია გამოცვლილი ოპონენტის წინააღმდეგ, ხო? ესე იგი, თურმე სხვა პარტია ყოფილა ნეიტრალური საქართველოს, სხვა პარტია ყოფილა ეს ისა, რა ქვია, სოზარსუბარი, ეგ ხო არის აი ახასიათებს ქართულ ოცნებას ყველაზე მაგრად, რომ საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერად ოპოზიციის კვოტით არის სოზარსუბარი არჩეული. აი ზღაპარი კი არა, რა ვიცი, ეს რა ქვია, ამას დაცინვა და თავზე ლაფის დასხმა და ნუ ეხა იქ ვიცით სხვა პარტიებს ის ესე იგი პოზიციაც და ლავირებაც და ვისთან არიან და როგორ არიან ხოლმე და როგორ ბინძურ თამაშს თამაშობენ ხანდახან. ხო და ესე იგი თავის კომფორტულ გარემო შეიქმნეს თავისთვის, სადაც არცეთ მას რა ქვია, მწარე შეკითხვას არ უპასუხეს, დარც დასმულა ის შეკითხვა. და ამას ეძახიან დებატებს. დებატების გარდა ყველაფერი იყო ის. ასე რომ მე იმას კი არ ვეწინააღმდეგებთ რეგლამენტირებას და დროს და მრავალფეროვნებას. შეიძლება თვითონ ფორმატი პროცედურულად არაჩვეულებრივი იყო, მაგრამ შემადგენლობა როგორი იყო? ვინ სვამდა შეკითხვას? წამყვანი როგორი იყო? რა გარემო დაახვედრეს იქ? ესეთი ეს დებატების გარდა ყველაფერია და ეხლა სხვის სპექტაკლებში მონაწილეობას მე პირადად არ ვაპირებთ აი კოლექტივით უკადაწყვეტს რომ მიდე მონაწილეობა კი ბატონო ეს ერთი საკითხი მეორე რას ვაპირებთ რომ იყოს შეკითხვა ხალხო მარტივად
სოფო წინვალეთ თქვა რომ არაფერს კარგს მომავალში არ ველით წინ ქარიშხალი გველის მაგრამ ამ ქარიშხალში ჩვენ პატარა უჯრედს ვაშენებთ მოდით მოგვეხმარეთ ვინც იზიარებთ ჩვენს ღირებულებებს ჩვენს მანიფესტში რაც წერია ჩვენს პროგრამულ პრიორიტეტებში რაც წერია რომელსაც ახლა განვაახლებთ და ხელახლა გამოვაქვეყნებთ მოდით შემოგვიერთდით ჩვენ უნდა ვიყოთ ბევრი პარტიად დარეგისტრირებასაც ვცდით გამოგვივა ხო კარგი არ გამოგვივა არ არის აუცილებელი ქაღალდზე და იუსტიციის სამინისტროში არსებობდეს გაერთიანება არაფორმალურადაც ვიარსებებთ იატაკ ქვეშეჩიც ვიარსებებთ ბატონო სპირიდონ თქვენ კი არ გახსოვთ ეს მაგრამ ჩვენ სოციალ-დემოკრატები იატაკ ქვეშეჩი ვიყავით 1955 წლამდე შეიძლება ცოტა მაგრამ რაც შეგვეძლო წინააღმდეგობას წევდით აი მითების წინააღმდეგ რასაც ჩვენთან აღწელებენ რომ გაიქცნენ და მიატოვეს ქვეყანაო ხო არ ყოფილა ეგრე ასე რომ ვაშენოთ პატარა უჯრედი შემოვღობოთ ჩვენი პატარა ციხესიმაგრე ჩავდგათ აი ამ საშინელი ქარიშხლებით სავსე ველზე და უბედურებაში და საზიზღრობაში, რასაც ქართული ოცნება ატრიალებს ჩვენს ირგვლივ. რაც შეეხება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობას, ახლა სად გინახავთ თქვენ სოციალ-დემოკრატი, რომელიც არ არის ლაიცისტი, ანუ სახელმწიფოსა და ეკლესიის გაყოფის და გამიჩვნის მომხრე, ხო? ეს არის ცენტრალური ხაზი, რომელიც ჩვენ გვაქვს. თუმცა, ახლა ჩვენს შემადგენლობაში არიან მაგალითად მორწმუნე ქრისტიანები. რომლებიც ეკლესიაშიც დადიან და ფიქრობენ ჩვენი თქვათ მართლმადიდებლური ეკლესიის ყოფაზე და მდგომარეობაზე. და თქვათ ბევრი მათგანისთვის, ვისთანაც მე მილაპარაკია, ძალიან მნიშვნელოვანი წერილია ბატონი შოთა კინწურაშვილის თეოლოგიის დოქტორის ლამის პროფესორია მგონი უკვე, წერილი რომელიც აღწერს ჩვენი ეკლესიის მდგომარეობას და იქ შემოთავაზებული აქვს რაღაც ხედვებიც, ხო? და შეგიძლიათ აი პუბლიკის გვერდზე არის გამოქვეყნებული ხო იქ სოციალურ როლზეც არის საუბარი განათლების მნიშვნელობაზე თქვა თეოლოგიური განათლების მნიშვნელობაზე და ასე შემდეგ მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს არის ცალკეული ჩვენი მორწმუნე წევრების პოზიცია საერთო პოზიცია კი არის აი ეს ლაიცისტური პოზიცია რომ ეკლესია ცალკე უნდა იყოს სახელმწიფო ცალკე იყოს ხო თანამშრომლობა შეიძლება თქვათ არსებობს თქვათ ისინი თავშესაფრები სადაც აი თქვა თავშესაფრები ან მოხუცთ ან რაღაც სხვადასხვა ჯგუფების და გჭირდება დახმარება ხო აი შვედეთში და სხვა სოციალ-დემოკრატიულ ქვეყნებში ესე ხდება და არის ქრისტიანული თემი რომელიც ზად არის რომ მოუაროს ავატყობს მოუაროს თქვათ ადამიანს რომელსაც უჭირს დახმარება ჭირდება და უფასოდ შეასრულოს ეს ეკთნის ან დამხმარე პერსონალის ფუნქცია. ხო, აი ესეთ რაღაცებში თანამშრომლობა ხდება ხოლმე მთავრობებსა და თქვათ საეკლესიო თემის წარმომადგენლებს შორის და ნუ ამისთვის ახლა იქ რომ მოვა ადამიანი მოგეხმარება გვერდით დაგიდგება და რელიგიის მიუხედავად ადამიანს რომელიც გაჭირვებულია მოულის იმას რაღაც ჩაი უნდა დაალევინო და საჭმელი უნდა მიაწოდო და ამ თანხის გამოყოფაზე მსჯელობა შეიძლება თორე აი ეს პოზიცია ეს გაყოფის მომხრე და მგონი ჩვენი ეკლესიის ესე იგი ყველაზე განათლებული და მოწინავე წარმომადგენლები სწორედ ესე იგი ემხრობიან ამ გაყოფას და გამიჯვნას სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ასე რომ ვერაფერს ახალს და გასაგიჟებელს ამ თემასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით. ხელისუფლებამ როცა ზედმეტები მოუვიდა და ეკლესიის იმაში ფათული წადა. ხო, მე კიდე ცალკე თემა მაგას არ შევყვეთ მგონი. ნუ შევყვეთ. რამდენიმე კითხვა არის. ალბათ ამ კითხვაზე ნიკამ დაუპასუხოს მისი საყვარელი თეზისი. გამარჯობა დანარჩენ პარტიებზე სართული ქართული რესპუბლიკა თავისუფლების მოედანზე რომ გითხრათ პირველ რიგში პარტიის აზრი და თუ არის თქვენში რაიმე სახის კომუნიკაცია ან თანამშრომლობა ნიკას 2024 წლამდე პარტიების თეზისი არა ნუ რა ვიცი მე ესე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა 2024 წლამდე რა პარტიებიც არსებობდა იმათ დღეს რესურსი არ აქვს, თუმცა მე იმას არ ვამბობ, არავის არ უნდა ელაპარაკო, თუმცა მგონია რომ რაღაც ცალკე პოლიტიკური ცენტრი არის
უნდა მობილიზდეს, რომელიც შეძლებს რომ სრულად ახალი კომუნიკაციის ფორმატი შეთავაზოს პოლიტიკურ ველზე არსებულ პარტიებს და დანარჩენი, რა ვიცი, მომავლის საკითხია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაინც ესე ვფიქრობ, რომ ის მოძველებული მოდელი, რომელიც მუშაობდა ის წესრიგი, რომლითაც ეს პარტიები ერთმანეთთან კომუნიცირებდნენ და რა იდეებსაც აყენებდნენ, იმან თავის დრო მოჭამა და მე მგონი პოლიტიკური პროცესს ამას აჩვენებს, მათ არაფერი აღარ შეუძლიათ უკვე და შესაბამისად თუ ეს ახალი რაღაც მიმართულება არ მივიღეთ, არ მგონია რომ რაღაცა მაინც წარმატებული იყო. თუმცა მე ამას არ ვამბობ, რომ საერთოდ უნდა ჩაჭრა ყველაფერი და არ გქონდეს კომუნიკაცია. უბრალოდ ახალი ფორმატის კომუნიკაციის და ასე ვთქვათ, უნდა უკარნახოთ ჩვენ და არა პირიქით. ერთ წინადადებას ვიტყვი თუ შეიძლება რა. იცით რა არის, აი პარტიას როცა აშენებ და გინდა რომ ეს პარტია იყოს ინსტიტუციონალიზებული. ინსტიტუციონალიზაცია რას ნიშნავს? როცა რამე სტრუქტურა იძენს სტაბილურობას და იძენს ღირებულებას ამ საზოგადოებისთვის. აი ამ გზას თუ ადგახარ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ შენ უნდა გქონდეს მყარი საზღვრები. და რო შემოგხედავ საზოგადოების წარმომადგენელი, უნდა იცოდეს, სად იწყება სოციალ-დემოკრატიული მოძრაობა და სად მთავრდება, ვინ არის მისი წევრი, რა ღირებულებები აქვს. და ასე შემდეგ. აი ჩვენი ამოცანაა, რომ მყარი საზღვრების მქონე პოლიტიკური პარტია ავაშენოთ. შესაბამისად, ჩვენ ვერიდებით ათქვეფას სხვა პოლიტიკურ ძალებთან, მათთან ინტენსიურ რაღაცა საერთო დიდ პროექტებში ჩართვას, ხო, რაღაცა ფრონტი თუ იქნა და ერთი მიტინგი იქნა თუ და ასე შემდეგ, მაგაზე უარს არავინ არ ამბობს, სექტას კი არ ვაშენებთ ჩვენ, ჩაკრიტილს. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მყარი საზღვრები გქონდეს. ხა მერთმა გაუმარჯოს ყველა ახალ მოძრაობას, პატიოს და ჩექმნილს და კეთილშობილური მიზნების მქონეს. შეიძლება რაღაც თემებზე მათთან თანამშრომლობა და ლაპარაკი, თანამშრომლები კიდეც გამოვადგილები არა ვართ და ყველას დაველაპარაკებით, მაგრამ რაღაცა იცით ჩვენი გამოცდილება ესეთია საქართველოსი, რომ ეგრევე ბლოკებს ქმნიან, ეგრევე ალიანსებს ქმნიან, მერე ამ ალიანსებით შედიან არჩევნებში, მერე მეორე წუთას იშლებიან, მერე ახალ ალიანსებს ქმნიან და აი ჩვენ გვინდა სხვა ტრადიციის დამყარება. აი ესეთი სპონტანური და გაუგებარი კავშირების გარეშე რა. ხო, მე მგონი აქამდეც პრინციპში ჩანდა, ხო? ჩვენ ერთის მხრივ ყველგან სადაც ოპონენტად დისკუსიაში მათ შორის ჩვენგან რადიკალურად განსხვავებული პარტიების წარმომადგენლები ხდებიან, მივდივართ და ღიად და საჯაროდ შინაარსობრივად თუ გვაწლიან. ლევანს ცოტა მძიმე გამოცდილება აქვს, მაგრამ როგორც წესი ვახერხებთ შინაარსობრივ საკითხებზე დისკუსიას და ჩვენი მიზანიც არის რომ საზოგადოებისთვის გამოვკვეთოთ რაგან გვასხოვებს ერთმანეთისგან და არა მარტო საჯარო და რაღაც მედია სივრცეში, ისეც ველაპარაკებით იმ ხალხს, ვინც გონია რომ წვლილი შემტანია რაღაცა პოლიტიკურ პროცესში და შეუძლია ქნას და ხო, გააძლიეროს დემოკრატიული და ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი, ხო? არ ვართ ჩაკეტილი ჯგუფი პირიქით. განსაკუთრებით ახალ პოლიტიკურ ჯგუფებთან, რომლებმაც ასევე დაიწყეს ორგანიზება მძიმე პოლიტიკური კრიზისის ფონზე, გვაქვს საქმიანი და შინაარსობრივი თანამშრომლობის გამოცდილება და ღიაობა, რომ ეს თანამშრომლობა გავაგრძელოთ და მე მგონია, რომ სხვა, ასე ვთქვათ, მოდი მემარცხენე წინარე გამოცდილებებისგან განსხვავებით, ალბათ ერთ-ერთი გაკვეთილი ესეც არის, ხო? ჩვენც გავიზარდეთ. და ეს გაკვეთილიც ვისწავლეთ, რომ ეს კომუნიკაცია ჩვენც გვჭირდება და გვჭირდება საზოგადოებასაც, რომ ნახოს ჩვენ შორის რა არის მსგავსი, რა არის განსხვავებული და დაინახოს პირველ რიგში ის, რომ ჩვენ და სხვა დარწმუნებული ვარ ახალი პოლიტიკური ჯგუფებიც, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, იმედი მაქვს, რომ ვაჩვენებთ იმას, რომ ჩვენ ვართ მზად ქვეყნის რაღაცა დიდი საჯარო სიკეთისთვის დაველაპარაკოთ ერთმანეთს. ხო, იარლიყები არ მივაწებოთ ერთმანეთს და იგივე არ გავაკეთოთ, რასაც გვიკეთებდნენ. ყველა ხელისუფლება რაც აკეთებდა, ხო? ხან პრორუსი იყავი და რუსეთუმე იყავი და ჩასარეცხი იყავი, ხან deep state-ის აგენტი ხარ. არა მარტო ხელისუფლება, ხო? ამიტომ ამის ჩვენება, მე აი სულ ამას ვამბობ ეს
გაერთიანდით, ერთად იყავით, ერთი ქოლგის ქვეშ იყავით, ერთი სახელი დაერქვით, ეს მგონია რომ არის სრულიად თავს მოხვეული და რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების ინტერესებიდან წამოსული მესიჯი. საზოგადოება იმას კი ერთხავს, რომ ყველას ერთი ნომერი ეწეროს და ბიულეტენზე 41 და მხოლოდ ერთი ალტერნატივა იყოს. საზოგადოება იმას ითხოვს, რომ ჯანსაღი დამოკიდებულება დაანახო და აჩვენო ის, რომ პარლამენტში იქნება თუ პოლიტიკაში თუ სხვა საჯარო სივრცეში, შენ გაქვს იმის უნარი, რომ შენი პარტიული რაღაცა კოლექტიური როგორც ჯგუფის ინტერესი გვერდზე გადადო, რომ დისკუსიაში და დიალოგში შეხვიდე სხვასთან. ეს უნარი უნდა ვაჩვენოთ და ჩვენ ზუსტად ამის მზაობა გვაქვს, რომ ეს ჯანსაღი დისკუსია შედგეს ყველგან. ჩვენ გვაქვს ჩვენი პრინციპები, როგორც ლევანმა თქვა და ზუსტად ამაზე ვმუშაობთ, რომ ეს ღირებულებები იყოს მოხაზული, იყოს ყოველთვის ხელმისაწვდომი, მაგრამ ეს ხელს არ გვიშლის, რომ ვიყოთ ადეკვატურები პოლიტიკური ვითარების. და ეს პოლიტიკური ვითარება თუ მოითხოვს, რომ ჩვენ ველაპარაკოთ სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფს და არა მარტო პარტიებს, სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფს, ჩვენ ამას ვაკეთებთ და გავაკეთებთ და გონია რომ ეს ეხმარება საერთო პროცესს და მიზანს. კონკრეტული გამოცდილებად შეგვიძლია ვთქვათ, ხო, აი განათლების საკითხთან დაკავშირებით, ეს არის ზუსტად ჩვენი გამოცდილება, რომ ამ განათლების დეფორმის წინააღმდეგ ჩვენ თანამშრომლობთ და მუშაობთ თავისუფლების მოედანთან, საზოგადოებრივ ჯგუფებთან, სხვადასხვა პროფესიებთან, ხო, აი ეს განათლების ფორუმი, რომელიც გქონდა, სადაც ყავდა მოწვეული როგორც ხო პოლიტიკური პარტიები, ისე საზოგადოებრივი ჯგუფები, მასწავლებლები, პროფესორები, მშობლები, ასე შემდეგ, ანუ პოლიტიკის კეთებას ესე ვხედავთ, რომ ის სფერო, რაც ეხებათ ადამიანებს, ხო, განათლება, რომელიც ეხებათ მასწავლებლებს, ლექტორებს, მოსწავლეებს, მშობლებს, მათი მონაწილეობის გარეშე ვერ გადაწყვეტავს. სადღაც კაბინეტში მარტო ერთი ადამიანი ვერ გადაწყვეტავს, იმიტომ რომ ერთი ადამიანი როზის მარტო კაბინეტში, იმას თავში ცუდი აზრები ებადება აშკარად. ჩვენი გამოცდილებას ხედავთ ამას. კოტებსო განსაზღვრავსო მერეო რაღაც ეკონომიკის სამინისტრო რაღაც ანუ განათლება მეცნიერება უკვე აი ესეთ იმაზე გამოდები დახლზე და აბა ბაზარზე გამოვიდა ხო ბაზარზე გამოვიდა ზუსტად ეს სამარცხვინო და ძალიან მშვენიერია რაც აქ აღინიშნა რომ ჩვენ სხვა ალიანსები გვაქვს კიდე ასაშენებელი პოლიტიკურ პარტიებთანაც კიდევ ერთხელ ვამბობ კი თანამშრომლობ ყველაფერი სხვა ალიანსები გვაქვს ჩვენ ასაშენებელი ხო აი თქვა დამოუკიდებელი პროფკავშირული ჯგუფები ისინი იდეურად მათი ბედი, მათი ეკონომიკური მდგომარეობა, მათი კლასობრივი კუთვნილება, ხო? ჩვენთვის არის უნიშნულოვანესი ჩვენი იდეების და ღირებულებების ნაწილი, მათი გაძლიერება, ისე რომ ჩვენ არ შემოგვიერთდნენ და ცალკე ტენდენცია იყვნენ, ჩვენს ინტერესებში შედის. იგივე რაც მედია მახსენა, ხო? კონკრეტული ჯგუფები, განათლებასთან დაკავშირებული პროფესიული ასოციაციები, ბევრი მემარცხენე ინტელექტუალია ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც ჯერ არ შემოსულან ჩვენ მოძრაობაში. სად ახართ, რატო არ გვიერთდებით? სპეციალური მოწვევა გჭირდებათ? რა რითი ხართ ესე იგი ჩვენზე უკეთებდები, ხო? რო არ დაგჭირვებია, მობრძანდით, გელოდებით თქვენც. უამრავი მემარცხენე think tank-ი არის, ხო, პატარა. უამრავი არა, მაგრამ რამდენიმე. მათთან ალიანსები გვაქვს ასაშენებელი და რაც მთავარია, სოციალურ ჯგუფებთან, ხო? მასწავლებლები არის უდიდესი დასაყრდენი ამ საზოგადოებაში, რომელიც შეიძლება ჩვენ გვყავდეს საჯარო სექტორში დასაქმებულები, მეორე დიდი დასაყრდენი არის. და რა თქმა უნდა, შრომელთა სხვა ჯგუფები, რომლებიც შეიძლება ისეთი მასობრივი არ არიან, როგორც მასწავლებლები და საჯარო მოხელეობა, მათთანაც ალიანსი გვაქვს ასაშენებელი. ასე რომ, ბევრი საქმე გვაქვს, ცდილობთ ორგანიზებას ჩვენი გარემოსდამცველები, მაღალმთიანი რეგიონიდან, მოძრაობები, ხეობების გადარჩენისთვის და ასე შემდეგ, მათთან გვაქვს სამუშაო. ასე რომ, პარტიებს დიდი მადლობა, შეგვიძლია ვისაუბროთ დემოკრატიულ პროცესზე. აქეთ-იქით, მაგრამ აი ჩვენ ერთადერთი ჯგუფი უფრო სხვა მხარეს არის მიმართული. აი ჩვენ გვინდა რომ ამ საზოგადოებაში ჩვენი მოძრაობა კი არ შევქმნათ მარტო. გვინდა ტენდენცია გავაძლიეროთ. მემარცხენე ტენდენცია იყოს ძლიერი და იყოს დიდი მდინარე ამ საზოგადოებაში და არა რაღაცა პატარა ელიტური და ოთახში ჩაკეტილი ინტელექტუალური კლუბი. ასე რომ ამოცანა დიდი გვაქვს.
რამდენიმე მოსაზრება იმას წავიკითხავ და ერთი შემდეგში ზარები რო იყოს შეიძლება რომ აი ზარი შემოვიდეს ეთერში და უპასუხოთ. ეგ აი იდეა. თქვენს უკვე გადატრიალებს. ელენე მარგველაშვილი წესო ფიქრობ რომ ანგარიშვალდებულება ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია ასეთი საუბრის დროს და ხშირად უნდა ვახსენოთ განმარტოთ და მოვიყვანოთ მაგალითები რადგან ქართულმა ოცნებამ დისკუსიიდან სრულად გააქრო ეს ცნება. ასევე ერთი აზრი რომელიც დაგვიწერეს არის რომ იქნებ მოიღოთ საერთოდ სიტყვა ევროკავშირი როგორც მიზანი საუბრიდან რადგან მაქეთ ისედაც წავალთ როგორაც ეს დღევანდელი ზემომჯდომები მოვიშოროთ. შემოიერთებთ ამით იმ ხალხს რომელსაც ევროკავშირით დატერორებენ. ისო ვახსენეთ. კი, ვახსენეთ. აზერბაიჯანი ახერხებენ არსებობას, იქნებ ჩვენც ეგრე გვირჩევნით, თუ ქართველების ერთიანობას მოიტანს ეს პერსპექტივა, იქნებ ღირდეს დაფიქრებოთ. ეს ერთი მოსაზრება იყო? ერთი მოსაზრება იყო და ერთი კითხვა ასევე პერსონალურად სოფოსთან და კიდე რაღაცა მოსულა ამასობაში ლევანთან. სოფო ვერძელთან მოკითხვა ამ მოშლილი და ძირგამომპალი მართლმსაჯულების სისტემის გარდაქმნა როგორ წარმოუდგენია. მე დღეს ვერ მოვრჩები თუ ეს დაიწყო სოფო. შემდეგი იქნებოდა რა. შემდეგი ოდესმე თუ კოცები წავლენო, როგორ უნდა მოხდეს ძალოვანი სტრუქტურები და სასამართლო სისტემის გარდაქმნა და ფაქტობრივად პროგრამული მაგაზე მოხდა. და ერთიც ესეც ვერ გავხსენე, აუცილებელი. კიდევ ერთი რა მაინტერესებს თუ შეიძლება ბატონ ლევანთან გამოდის ეს კითხვა. მაინც რადგან მაინც პარტიის სახელით იყო თამარ ჩერგოლეიშვილთან. გასული დებატებში დაახლოებით ძალიან უჭირს ამას რომ აუწიო პოტიში და იწერება. დაახლოებით როგორ რომ გითხას პარტიის პოზიცია ახლანდელ ამერიკას და თვითონ დისკუსიაც რომ შეაფასოს იმ ადამიანისთვის რომელსაც ჩერგოლეიშვილს ვეღარ უსმენენ. აი, მე მგონი მთავარი ის ხო ანგარიშვალდებულებაზე ზოგადი ამაზე მეტი აქცენტი გაკეთდეს. ხო, ერთი ალბათ ანგარიშვალთან ვახსენეთ, რომ ერთი წელი უსრულდება მოძრაობას და ჩვენი სურვილია, არ ვიცი ამ სიტუაციაში რა გამოგვივა, იმდენად არაპროგნოზირებად ვითარება, მაგრამ გვინდა რომ ერთი წლის თავზე საზოგადოებას და ჩვენს მხარდამჭერებს და იმ ხალხს, რომელიც ინიციატივებს უერთდებოდა, გამოხატავდა მზაობას რაღაცებში დაგხმარებოდა, ჩავაბაროთ ანგარიში. ეს რა ფორმით მოხდება, როგორ მოხდება, არ ვიცით, მაგრამ ერთი წლის თავზე გვინდა რომ გითხრათ, რით საიდან დავიწყეთ, რა გავაკეთეთ ამ ერთი წლის განმავლობაში და ეხლა სად ვართ და ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვენ მანამდეც გვქონდა სხვადასხვა ფორმით ანგარიშის წარდგენა საზოგადოებისთვის და ასეც ვაპირებთ. ხო, ყველა პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ჯგუფი ჩვენი ტიპის, რომელიც მთლიანად ეფუძნება ხალხის მხარდაჭერას და არ აქვს სხვა არანაირი რესურსი გადარჩენის, მე მგონია რომ სწორი გზა არის ანგარიშვალდებულება ამ ხალხთან, ხო? იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს, ნდობა ჩვენი საზოგადოების ყოველში რაღაცა ნაწილის ჯერ არა დიდის, იმიტომ რომ ჩვენც არ ვართ დიდები, მაგრამ რაღაც ნაწილის და ამ ნაწილის ზრდა მხოლოდ აი რაღაცა ანგარიშვალდებული ურთიერთობით შეიძლება და ამას ვაპირებთ მათ შორის ერთი წლის თავზე 17 თებერვალს. მართლმსაჯულებაზე და სამართალდამცავ სისტემაზე ალბათ ეხლა არ ღირს ლაპარაკი და ცალკე გვექნება ჩვენ ამაზე სავარაუდოდ შესაძლებლობა რომ პოდკასტი გქონდეს. მოკლედ ვიტყვი ერთი წინადადებით, მე მიუხედავად იმისა, რომ მუშაობდი და მიმუშავია ამ თემაზე, არ საუბრობ რაღაცა ინსტიტუციურ გამოსავლებზე, იმიტომ რომ წარმოუდგენელი და შეუძლებელი მგონია ამ პოლიტიკურ სისტემაში რაიმე გაჯანსაღების შანსი კონდეს თუ ჩვენ პოლიტიკური სისტემა არ შევცვალეთ არც სასამართლოს და არც სამართალდამცავ სისტემას არაფერი არ ეშველება, ყოველთვის იქნება დანამატი მართველი პარტიის, როგორც იყო აქამდე, როგორც არის დღეს და თუ ეს ლოგიკა ძალაუფლების არ შეიცვალა, არც ამ სტრუქტურებში არაფერი არ შეიცვლება. ამიტომ ჯერ გვინდა პოლიტიკური სისტემის ცვლილება და შემდეგ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ამ სისტემების გაჯანსაღებაზე. ევროკავშირზე არ ვიცი, ალბათ უფრო გამოხმაურება იყო, კითხვა არ იყო შემოთავაზება და რჩევა რომ გადავდოთ გვერდზე. მე არ მგონია რომ ასეთი დაშორებული იყოს ევროკავშირის საკითხი იმას, რაც ჩვენ გვჭირს და ხაზი გაუსვი იმასაც, რომ ჩვენ მხოლოდ ევროკავშირით არ შემოვფარგლავთ
ჩვენს ყოფას, ხო? არც ამ პროტესტს არ შემოვფარგლავთ, ხო? არც იმ უბედურებას, რაც გვჭირს, მხოლოდ ევროკავშირის თემით და პრიზმით არ ვუყურებთ, მაგრამ გარკვეულწილად არის აი რაღაცა ერთგვარი განუყოფელი ჩვენი ყოფის გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, უფლებების თვალსაზრისით, დემოკრატიის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხო? ქართული ოცნების ბუნებასაც რო დავაკვირდეთ, როდის გახდა ესეთი ცალსახა ტერორზე და შიშზე დაფუძნებული პარტია, ხო? როგორც კი დაიწყო აი ცალსახა დისტანცირება, ხო? პირდაპირ თავდასხმა ევროკავშირზე მის წარმომადგენლობაზე, როცა ეს რაღაცა დისტანცია ძალიან მკვეთრი გახდა, ხო? არც მანამდე არ იკლავდნენ თავს დემოკრატიით, მაგრამ ეს ფაქტორი საქართველოს ცინიან სოფო რა, აი იმიტომ ვლაპარაკობთ ამაზე, რომ ქვეყანა, რომელსაც მაპატიეთ და საჯარო სკოლის ტუალეტში წყალივე არა აქვს შეყვანილი და ქაღალდი არ უდევს. ისე რომ ლოგო არ კონდეს მიკრული თუ გარემონტაჟი. შვედეთზე ლაპარაკობ. და შუშებია ჩამტრეული და პირველი კლასელები პირველ ფსიქოლოგიურ შოკს იღებენ იმით, რომ საჯარო სკოლის საპირბარეშოში შედიან და იქ რა ის უბედურება და ჯოჯოხეთი წრიალებს იმას ხედავენ. აი ამ ქვეყნის წარმომადგენლები საუბრობენ რომ შვედეთი რა დღეშია. თვითონ მილიონერები ლევან. თვითონ მილიონერები და რო არ გაუვლიათ იქ და შვედეთი რა დღეშია იღუპება შვედეთი. შეხედეთ გერმანიის ეკონომიკას, ჩამოინგრევა. შეხედეთ ევროკავშირი რას გავს. შენ რას გავს და რა ქვეყანა აშენე. და რა სახელმწიფო აშენე. ერთი სტრუქტურა რო არ მუშაობს ამ ქვეყანაში გამართულად, ერთი ინსტიტუტი რო არ გავს თავის თავს. და აქედან რომ დაცინი ევროკავშირის აქედან მოდის ჩვენი ისა თორემ ჩვენზე უკეთესად აი მერწმუნეთ რა ჩვენზე უკეთესად არავინ არ იცის რა ნაკლი აქვს ევროკავშირს და რა ნაკლი აქვს თანამედროვე დასავლეთს და რა პრობლემები აქვს. თან ჩვენ ხომ აი და მივდივართ რაღაცა ამ ევროკავშირი გამოყავთ ხოლმე რაღაც მონოლითური სისტემაა. იქ არის უამრავი პარტია, მათ შორის სოციალ-დემოკრატიული მწვანე, შეიძლება კიდევ უფრო მემარცხენეებიც, რომლებთანაც რეალურად ჩვენ მეტი საერთო, ანუ ქართველ დასაქმებულს მეტი საერთო აქვს გერმანელ დასაქმებულთან, ვიდრე თქვათ ქართველ დიქტატორთან ან აი ჩვენ უბედურებაზე გამდიდრებულ ადამიანებთან, რომლებმაც შეიძლება სულაც ბევრი საერთო ნახონ იქ გამდიდრებულ ოლიგარქებთან, რომლებიც ასევე შეიძლება სულაც არასამართლიანად და გამდიდრեն და ასევე ჩრდილოეთ მეზობელთან, კიდე იქ არსებული ის როგორ მოდის იქიდან ოლიგარქები, როგორ ხდებიან მე იქაური სპეცსამსახურების იმაში როგორ ეწერებიან და მე როგორ ბრუნდებიან საქართველოში და რა საქმეს აკეთებენ და როგორ ანიავებენ სახელმწიფო ქონებას, ხო ვნახეთ ჩვენ რომ როგორ განიავდა ჯერ წინა ხელისუფლების დროს, ეხლა და კიდე მანამდეც კიდე, ხო, ანუ სახელმწიფო ქონება, რომელიც ქართულ ხალხს ეკუთვნოდა, ჩაიგდეს ხელში თითოეულმა ინდივიდებმა, რომლებიც მე გამდიდრდნენ ამით რა. და კიდე იცი რას დავამატებ, რომ ჩვენ ხო ვლაპარაკობთ ორგანიზების მნიშვნელობაზე, ხო? და პრინციპში ეს ევროკავშირის ქვეყნების ორგანიზება არის გარკვეული ინსტიტუციურ ჩარჩოში, ხო ასე არა? ანუ ორგანიზება, სადაც ქვეყნები ერთმანეთს მხარს უჭერენ, ერთმანეთს აძლიერებენ, რაღაცა საერთო პოლიტიკას ატარებენ, ხო? ამიტომ მე მგონი, რომ ესეც ძალიან ლოგიკურია, რომ ქვეყნების ორგანიზების ჩარჩოთი გინდოდეს იყო წევრი ისეთი ტიპის ორგანიზაციისა, რომელიც შენი მხარდაჭერიც იქნება, იდეოლოგიურადაც იზიარებს ბევრი ქვეყანა, ჯერ ისევ იმედია რომ კიდე მომავალშიც და ამის ნაწილი გინდა რომ იყო. იმიტომ რომ ამით შენ თავსაც იძლიერებ, ანუ შენ ძალასაც აშენებ იმით, რომ ყავს ძლიერი მოკავშირეები და არ ხარ მარტო იმ რაღაც აბობოქრებულ ოკეანეში, განსაკუთრებით საერთაშორისო სისტემაში, რომელიც ახლა გვაქვს ჩვენ. აქედან შეგვიძლია ლოგიკურად გადავიდეთ ამერიკასთან და ამერიკაზე დასმულ შეკითხვასთან. აქაც იგივე ლოგიკით შემიძლია მე გიპასუხოთ, ხო? აი შეერთებული შტატები, ხო? შეერთებული შტატების ნაწილია თქვათ ბერნი სანდერსი და ის დიდი მოძრაობა, რომელიც მას 2016 წლიდან უმაგრებს ზურგს. მე მიყვარს ეს ამერიკა, ამ იდეების მქონე ამერიკა. შეერთებული შტატებია თქვათ, ამ ჩომსკი, რომლის ზოგიერთ შეხედულებას შეიძლება არ ვიზიარებდე, მაგრამ ის კრიტიკული აპარატი, ჩარჩო, დასავლური სამყაროს შეფასების კრიტერიუმები არის უძვირფასესი ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანი. რა ვიცი, შეერთებული შტატები არის
არეტა ფრანკლინი, რომელიც ახალგაზრდობაში მღეროდა იმასე სამოქალაქო უფლებების მიტინგებზე თავის პასტორ მამასთან ერთად და მარტინ ლუთერ კინგს უჭერდა მხარს და ასე შემდეგ, მაგრამ ამერიკა არის სხვანაირიც, რომ ისეთი ამერიკაც ვიცით ჩვენ, რომელიც ამბობს, რომ სამოსა ძაღლიშვილია, მაგრამ ჩვენი ძაღლიშვილია. ვიცით ისეთი ამერიკა, რომელიც ჩილეში უპატიოსნეს, უღირსეულეს, ერთ-ერთ ყველაზე დიდ ინტელექტუალს და არაჩვეულებრივად ჰუმანურ ადამიანს და სოციალისტური ჰუმანიზმის ერთ-ერთ სახეს, ხო, გამორჩეულს სალვადორ ალენდეს ამხობდა სტადიონებზე ხალხის ხოცვას ხელს უწყობდა და მე მილტონ ფრიდმანის გიჟი იდეები ძალით და ცეცხლით და מחვილით ჩაქონდა ჩილეში, ხო? ესეთი ამერიკის მიმართ კრიტიკულად ვართ განწყობილი. ეს ზოგადი შეფასება. რაც შეეხება მეორე შეფასებას, იქ გაგვაკრიტიკეს ვიღაცებმა ჩვენი პოზიციის გამო, მაგრამ არაუშავს ავიტანთ ამ კრიტიკას. ჩვენ არა ვართ ბრაზილიელი და ჩილელი სოციალ-დემოკრატები და სოციალისტები. ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში. ვართ ესეთ გეოპოლიტიკურ ვითარებაში. და გვჭირდება ძლიერი პარტნიორები. ისეთი პარტნიორები, რომლებიც დემოკრატიულ წესებს სხვებისგან განსხვავებით პატივს ცემენ ხოლმე რიგ შემთხვევებში. შესაბამისად, ეხლა ჩვენ რო აქედან დავიწყოთ ლაპარაკი, რომ ამერიკა საზიწყრობაა და არ დაველაპარაკებით და მაგისი მოწოდებული წყალიც არ გვინდა და ასე შემდეგ, არ გამოვა. ჩვენი პოლიტიკა ესეთია, რომ ჩვენ გვჭირდება რაც შეიძლება მეტი პარტნიორი დემოკრატიული სამყაროსგან. როგორი ნაკლიც არ უნდა გქონდეს ამ ქვეყნებს და როგორი ცოდვებიც არ უნდა გქონდეთ აი ამ ქვეყნებს ჩადენილი, ხო? ასე რომ შეერთებულ შტატების მიმართ ჩვენი დამოკიდებულება არის პრაგმატული და ისეთი, როგორიც უნდა გქონდეს რუსეთის მეზობელ ნახევრად დაპყრობილ გაუბედურებულ ქვეყანას, ხო? აი ეს არ ნიშნავს, რომ რამეზე თვალს უჭავთ და რამე არ ვიცით და თქვენ ჩვენზე მეტი გაქვთ წაკითხული და თქვენ უკეთ იცით აი კაპიტალიზმში ზოგიერთი იმპერიალისტური მიდრეკილებების მქონე პარტიის განზრახვები და სულისკვეთება. ვიცით ბატონო, მაგრამ ჩვენ არა ვართ ისეთი ძალა, რომელიც ხელისუფლებაში რომ მოვიდეს, ვერ მართავს ამ ქვეყანას. პირიქით, ჩვენ ვართ ძალა, რომელსაც ეს მართვის უნარი აქვს და პრაგმატული მიდგომის უნარი ექნება, როცა საჭირო იქნება. შენ იმ კითხვასაც უპასუხე, რა მოლოდინი გაქვთ ხო 2028-ში არჩევნად? ყველა შეკითხვას უპასუხე. მაგაზე სპირიონ კედიაძე მეც ავიღე. მაგი აღარ ვიცი ეხა. იმან გორი 2 თუ 3% აიღო და რაღაც ჩვენც წავეთამაშებით მაგ მონაცემებს მე იმედი მაქვს. მე რა თქვენც ხომ არ გაქვთ რამე კითხვა? ჩვენ არა. შეგვიძლია. მე მაქვს ერთი კითხვა თუ შეიძლება მედიასთან, რომელიც ჩვენს განათლების task force-ს აქტიურად ხელმძღვანელობდა. ხო არ შეგიძლიათ 1-2 სიტყვა გითხრათ აი ამ კატამარანის შესახებ, გპ-ის და თესეუს გაერთიანების თაობას? ალბათ კარგ ამბავს გეტყოდით იმ კუთხით, რომ როგორც გპ-ის ისე გპ-ი როგორც ტექნიკური უნივერსიტეტის, ისე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებმა ძალიან და სენატმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემთხვევაში ძალიან მკაცრად და მკაფიოდ თქვეს, რომ ეს პროცესი არ არის ლეგიტიმური, ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ პირდაპირ ეს არ დაუწერეთ, მაგრამ მათი სულისკვეთებიდან ეს ჩანს, რომ ეს პროცესი არ არის ლეგიტიმური, რადგან მათთვის არავის უკითხავს აზრი, რადგან ეს პროცესი არც ერთი უნივერსიტეტის ინტერესს არ ითვალისწინებს და მათ საჭიროებებს არ ეყრდნობა. ასე რომ მე მგონი ეს ძალიან კარგი მოვლენაა ამ კუთხით და ამ წინააღმდეგობაში, რომ ამას უკვე ინსტიტუციური სახე აქვს. სენატი არის წარმომადგენლობითი ორგანო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ხო, ამიტომ აქ საუბარი აღარ არის 1 და 2 პროფესორზე, არამედ საკმაოდ ბევრზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში, ასე რომ მე მგონი განათლება აუცილებლად განათლების მიმართულებით ჩვენმა საზოგადოებამ ბრძოლა უნდა გააგრძელოს, იმიტომ ეს არის ფუნდამენტი, ჩემი აზრით, ახლა ამას ახსნა არც სჭირდება, ხო, რამე განსაკუთრებულს არ ვამბობ, ეს არის ფუნდამენტი, ეს განათლების რეფორმა თუ ეს ინიციატივები ამ ფორმით გაგრძელდა, საქართველოში უბრალოდ ძალიან მალე, რამდენიმე წელიწადში უბრალოდ ჩვენს კიდევ უფრო უარესი სიტუაცია გვექნება ჯანდაცვის მიმართულ
პროფესიული მიმართულებით გვექნება სერიოზული ვარდნა. საერთაშორისო ურთიერთობები გვაქვს დაზიანებული და პარტნიორობა, ხო? ეს მათ შორის განათლების სფეროში მაგალითისთვის ახლა მასწავლებელი იმისათვის რომ ადამიანი მასწავლებელი გამოვიდეს ეს სწავლების პროცესიც მცირდება ანუ იმის საპირისპიროდ ჩვენ ვამბობთ რომ გვინდა კვალიფიციური მასწავლებლები რეფორმა გვთავაზობთ რომ ნაკლებ წელს ისწავლიან მასწავლებლები და არ ვიცი მნიშვნელოვანი მათ კიდე იცი რა რომ კვლევის აი ის უნარები რომლებიც ახლა გააჩნიათ ხო ამ უნივერსიტეტებში მომუშავე აკადემიურ პერსონალს ასე ვთქვათ აი კვლევით როგორ თქვა ინფრასტრუქტურასაც მოშლის ეგ ყველაფერი და ანუ შენ თვითონ კვლევა თუ არ ჩაატარე შესაბამისად ვეღარ განავითარებ რა ვერა წარმოებ ცოდნას და ცოდნას ვერა წარმოებ ერთია და საერთოდ საბოლოო ჯამში მიხვალ იქამდე რომ მეცნიერება აღარ გექნება და ეგ მიხვალ იქამდე რომ ხარ მხოლოდ და მხოლოდ იაფი მუშახელი რომელსაც ძალიან მარტივად ჩაანაცვლებენ მათ შორის საზღვარგარეთიდან შემოყვანილი მუშახელით აი აკადემია იმასაც რომ შეხედა აი მეცნიერებათა აკადემიის დაშლა მე ეს რაღაცა გადატანა ხო ამ ინსტიტუტების უნივერსიტეტების ბაზაზე ამ ინსტიტუტების რომლებიც ისედაც მაშინაც უკვე შემცირდა შემდეგ ეხლა მე სტაგნაცია გაგრძელდა ისედაც პატარა ინსტიტუტებია ნერნელა ხრებიან ეს ინსტიტუტები რეალურად მაშინ აი ამ რაღაცა ინფრასტრუქტურას ქმნიდნენ ცოდნის და კვლევების მიმართულებით საბჭოთა კავშირის დროს და ეხლა მაგასაც ვერ შექმნიან და ამ მილევად რაღაც მდგომარეობაში ყოფი ეს ინსტიტუტები ნელ-ნელა სრულიად გაქრებიან და ანუ რეალურად რა გამოდის რომ რა უნდა ვასწავლოთ ალბათ ის რასაც ეხა აი მაგალითად ბატონი ბიძინას უნივერსიტეტში რაღაცა გემატრიას ასწავლიან რომელიც არის აბსოლუტურად რა ვიცი აი ხო ანუ ხო რა ეზოთერიული ფაშიზმის წარმოება მოხდება რომელიც მერე მოემსახურება იმას რომ როგორც ნაცისტებმა ჩამოართვეს ადამიანობა ყველას გარდა თავიანთი პარტიის წევრებისა ისე მოხდება აქაც და ბოლოს ადამიანების განადგურებაზეც გადავლენ თუ ეს დაჭირდებათ ამიტომ ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ იმიტომ თუ განათლება და მეცნიერება დადგება თავის ადგილას და არ დაუშვებს იმას რომ ეს გაუნათლებლობის რეფორმა განხორციელდეს მაშინ გადავრჩებით და თუ ამათმა განათლების და მეცნიერების მიმართულება ეს მოუგრიხეს კისერი და საბოლოო ჯამში იმ ჯგუფებსაც ვისაც შეუძლია რომ აი ამ ბრძოლებში რაღაცა ავანგარდის როლი შეასრულოს მაშინ რა თქმა უნდა მთლიანი ქვეყანის გაუქმებასთან გვექნება საქმე აი ეს უნდა დიქტატორი აღნიშნოს და რაც მთავარია აი ღირსების მომენტიც არის ამ განათლების რეფორმაში იმიტომ რომ ამ მეთოდით რითაც ესენი მოდიან და რასაც აკეთებენ პირდაპირ ღირსებას ურტყავენ იმ ადამიანების ვინც განათლების სფეროში მუშაობს მათ უბრალოდ სიტყვის თავისუფლება აღარ ექნებათ, ანუ განათლებაში, განათლების სფეროში დასაქმებულ ადამიანებს სიტყვის თავისუფლება აღარ ექნებათ, პროფესორებს, ლექტორებს, მასწავლებლებს. აი ამ ადამიანებს ეუბნებიან, რომ მათ სიტყვას, მათ აზრს მნიშვნელობა არ აქვს. მე რა მაუცებს იცით? აი თვითონ ეს პროცესი, როგორც წარიმართა. ხო, ესე იგი არანაირი კვლევა არ ჩატარებულა, არანაირი მონაცემები ჩვენ არ აგვაქვს. და ყოველგვარი კვლევისა და მონაცემების გარეშე გვეუბნებიან, რომ გპი და უნივერსიტეტი უნდა გაერთიანდეს. რატომ, რა მიზეზით, რა კრიტერიუმით, რის საფუძველზე, რა მიზნით, რა ამოცანით, ოპტიმიზაცია ამბობენ. ეს ოპტიმიზაციაც რას ნიშნავს და როგორ კაცმა ან რას ნიშნავს? რატო ვინ მოგცა უფლება, რომ შენ მიიღო ასეთი ტიპის გადაწყვეტილება? ან თუ მიიღებ ესეთ გადაწყვეტილებას, მანახე რომ ჩაატარე ფუნდამენტური კვლევა ბაზრის, ეკონომიკის, განათლების სისტემის, საერთაშორისო გამოცდილება გამოიკვლია და ამის საფუძველზე მიიღე გადაწყვეტილება. გადატრიალებაც ეგ არის ამათი მხრიდან, ანუ ქართული ოცნების მხრიდან, რომ თავიანთი ამომრჩევლების აზრიც არ აინტერესებს, ანუ გაწყვიტეს სრულიად. კი ბატონო, და აი მედია მახსენა ეს ღირსების საკითხი. ხო ჩვენ ბევრჯერ ვიმეორებთ ხოლმე ამ ლოზუნგს, რომ არაფერი ჩემს შესახებ ჩემი მონაწილეობის გარეშე. ერთი 45,000 კაციანი კოლექტივია უნივერსიტეტი და გპი ერთად აღებული. და ხალხმა ტელევიზორიდან გაიგო, რომ ერთიანდებოდა ეს ორი
დაწესებულება. აი ეს რა წესია, რა დამოკიდებულება, მართლა ისა თავზე ლაფის დასხმა შენი თანამოქალაქეებისთვის, თან პროფესორის სტატუსის მქონე ადამიანებისთვის და კიდევ რა მაოცებს, იცი, აი სენატი რო ახსენე. მე 4 წელი ვიყავი სენატის წევრი, ძალიან ინტენსიურად მუშაობდი და იმედი მქონდა, რომ იქ შიგნით რაღაც შევცვალე, მაგრამ მგონი პრაქტიკებიც კი არ შეცვლილა იქ, მაგრამ აი ვისაც უნივერსიტეტთან უმუშავია და უნივერსიტეტის ბიუჯეტთან ან მატერიალურ ტექნიკურ ბაზასთან ქონია შეხება. აი ყველა მიცის, რომ უნივერსიტეტს გამსხვილება კი არ ჭირდება. თქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. პირიქით ჭირდება შიგნით დეცენტრალიზებული სტრუქტურების შექმნა, იმიტომ რომ იმხელაა ქონება, იმხელაა რესურსი, რომ ამას ერთი ცენტრალიზებული მართველი ვერ უვლის და პირიქით ჭირდება ლოკალური ორგანიზება, ფაკულტეტების დონეზე ორგანიზება, ფაკულტეტებისთვის მეტი ძალაუფლების გადაცემა, რომ ეს ქონება მართო და იმის ნაცვლად, რომ შიგნით გაანაწილონ ძალაუფლება უნივერსიტეტებში, ორ მონსტრს აერთიანებენ და ამ მონსტრს უქვემდებარებენ ერთ ვიღაცა გარედან დანიშნულ 5 კაციან კომისიას. შეუძლებელი, ეს პირდაპირ ნიშნავს ნგრევას. მეც არაფერს და ძალადობა, ლევან, მარტო ის ხომ არა ქიმიური რაღაცა შეგასხას თვალებში, არა? ესეც ძალადობა. ესეც ძალადობის ფორმაა და კიდევ ერთი საკითხი მინდა და გავჩუნდები ბოდიშით რა. ჩვენ უკვე გვაქვს მზად ეკონომიკის პროგრამა ჩვენს მოძრაობას. ჩვენი ეკონომიკის პროგრამაში მკაფიოდ წერია. ესე იგი, რომ გვინდა რეალური ეკონომიკის განვითარება, ინდუსტრიის განვითარება, გვინდა რომ გქონდეს მაღალი ტექნოლოგიები ამ ქვეყანაში და მწყემსების ქვეყანა არ ვიყოთ მარტო დიდი პატივისცემა მწყემსებს, მაგრამ ყველა მწყემსი ვერ ვიქნებით. გვინდა ეკონომიკური წინსვლა, წარმოების, ტექნოლოგიების, რეალური დარგების განვითარების საფუძველს. და ეს შეუძლებელია მაღალი რანგის ძლიერი ტექნიკური უნივერსიტეტის გარეშე. არ გამოვა ეს. ასე რომ ჩვენი მოძრაობის პოლიტიკურ მიზნებთან პირდაპირ არის დაკავშირებული ძლიერი პოლიტექნიკური ინსტიტუტის არსებობა, ხო? ასე რომ ჩვენ ღირებულებითად, ჩვენ ვიცით რა ხდება განათლების სისტემაში. უნივერსიტეტშიც ბევრი ჩამონგრეული შენობაა და გაუბედურებული და უამრავი იდიოტი პროფესორი არის უნივერსიტეტშიც და გპ-შიც პირდაპირ ვამბობ არ მეშინია ამისი თუ საჭირო იქნება სახელმწიფოს და მათ ნაშრომებსაც მოვიდა. მაგრამ ეს არ ნიშნავს თუ სისტემას ცვლილება ჭირდება, უნდა განახორციელოთ ცვლილება და არ უნდა დაანგრიო ის სისტემა და ესენი ამბობენ რომ რადგან იქ პრობლემებია, მოდით გადაუაროთ ტრაქტორით და მიწასთან მოვაწყოთ. ხო, 13 წელია ხელისუფლებაში. 12 წელიწადში ნაპოლეონმა მთელი ევროპა დაიყვნა. ააშენა და აფრია. უამრავი სახელმწიფო და ამათმა კიდე რა ვიცი. გპ-ში ვერ გახსნეს ლაბორატორია. მერაბი მანიშნებს რომ უნდა დავასრულოთ ამ ნოტაზე. იმ იმედით რომ შემდეგი თვის პირველ ხუთშაბათს კიდევ დავბრუნდებით ლაივით. თუმცა არ ვიცით რა იქნება ხვალდაზე. ჯერ კიდე კადამ პროექტი მეორე მოსმენით არ არის განხილული. მაგრამ სადმე რაღაც ფორმით შევხვდებით და აუცილებლად პოდკასტი გაგრძელდება, კი და ყოველ თვე გვექნება. მოვიდნენ ჩვენ დალაც და საჭირო რომ ტესტავდით. ლაივს რო ტესტავდით, ამ ფრაზებით ტესტავდით 7 ნოემბრის თაობავართ აქ ძირითადად. დიდი მადლობა ვინც გვისმენდით და ვინც კითხვები დაგვისვით. როგორც ვხედავ, არ მოვიწყენთ ლაივებში და მე მგონი კარგი ფორმატი გამოვიდა. დიდი მადლობა განსაკუთრებით სპირიდონ გედია. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა მეგობრებო. მადლობა.